საღამომშვიდობის, მე ვარ სერგო ნოზაძე. მაქს პატევი ეჩა პროფესორთა ასოციაციის სახელით გავხსნა დღევანდელი შეხვედრა. 20 სიტყვით პატარა შესავალს გავაკეთებ, რამოდენიმე წუთს აგარტყევ, შემდგომ უკვე ომარის გადაუცემ სიტყვას და უკვე ნინო ჩვენი მეგობარი და მოწვეული ექსპერტი გაუძღვება ძალიან საინტერესოდ დღევანდელ საღამოს. დარწმუნებული ვარ, ძალიან ისიამოვნებ და ძალიან ნაყოფიერ და საინტერესო საღამო იქნება. 25 მოგახსენებ თვითონ კამპანიის შესახებ, HR პროფესიონალთა ასოციაციის შესახებ, როგორც იცით, HR პროფესიონალთა ასოციაცია არის გაერთიანება HR პროფესიონალების საქართველოში, რომელიც აერთიანებს არამხოლოდ HR-ებს, არამედ მომიჯნავე დარგის პროფესიონალებსაც. თუმცა, ასე ვთქვათ, ძირითადი HR საზოგადოების წარმომადგენელი და ლობისტი და ადვოკატირებას და მსგავს ინტერესებს, ასე ვთქვათ, ახორციელებს საქართველოს HR პროფესორთა ასოციაცია. ესე იგი, პანდემიის პერიოდის დაწყებასთან ერთად ძალიან ხისიერად ჰქონდა, ასე ვთქვათ, რეაგირება აი ამ გამოწვევასთან მიმართებაში. პირველი, ასე ვთქვათ, ძირითადი პრობლემა იყო ასე ვთქვათ, HR პროფესიონალებში და ზოგადად ბიზნეს სუბიექტებში მთელი რიგი სხვადასხვა პრობლემები, რომელიც ყოველდღიურად იჩენდა თავს. ეს იყო აბსოლუტურად განსხვავებული სამუშაო გარემო, განსხვავებული სტილი მუშაობის, სხვადასხვა ტიპის კომპეტენციები, რომლის მიმართულებითაც მზად არ აღმოჩნდა ზოგადად საზოგადოება, კომპანიები, ორგანიზაციები, მათ შორის HR პროფესიონალები და ზოგადად ბიზნესის წარმომადგენლები. და იყო ძალიან ბევრი ღია საკითხები, რომლის გარშემოც, ასე ვთქვათ, ჭირდებოდა ჩვენ გაერთიანება, ერთმანეთის გვერდში დგომა და ასე ვთქვათ, გაზიარება ცოდნების და გამოცდილებების. თუმცა აქვე ძალიან აქტუალიზდა პრობლემა ზოგადად დასაქმების მიმართულებით და ჩვენ აი ამ კუთხითაც ძალიან აქტიურად უპასუხეთ ამ გამოწვევას და ამ კამპანიის ფარგლებში ორი მიმართულება განსაზღვრეთ ძირითადად აქტივობების კუთხით. ეს არის ცოდნების და გამოცდილების გაზიარების მიმართულება, რომელიც აგერ უკვე მე რამდენი კვირა ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს სხვადასხვა ფორმატებში. ეს არის ტრეინინგები, ეს არის კონსულტაციები წამყვანი ორგანიზაციების და ექსპერტების მხრიდან HR და ორგანიზაციული განვითარების საკითხებთან დაკავშირებით და ეს არის გამოცდილების გაზიარება სხვადასხვა დარგის პროფესიონალების და სხვადასხვა კომპანიების მხრიდან. და მეორე, ეს გახლავთ დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმის შექმნა HR bot-თან და H4H, ასე ვთქვათ, web gwert-თან ერთად. დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმა მიზნად ისახავს იმ ადამიანების მაქსიმალურ ხელშეწყობას, ვინც COVID-ის გამო დაკარგეს, ასე ვთქვათ, სამუშაო დარჩა შემოსავლის გარეშე და ეს მათთვის ძალიან კრიტიკულია. ჩვენ ძალიან პისიერად შევკვერით, ასე ვთქვათ, სულ რაღაც 15 სამუშაო დღის განმავლობაში დასაქმების ხელშეწყობის პლატფორმა, რომელიც უკვე ფუნქციონირებს ძალიან აქტიურად. შეგიძლიათ ჩვენს Facebook page-ის მეშვეობით გაესაუბროთ მიმოწერის ნაწილში, ეგრეთ წოდებულ ჩატში, ჩვენს bots და გადაგამისამართებთ ყველა საინტერესო მიმართულებით, ისევე როგორც შევებრძანდეთ სპეციალურ კამპანიის მიზნით შექმნილ პლატფორმაზე და web gwert-ზე h4h.g და ყველა ძალიან საინტერესო ინფორმაციას თითოეული 3D სეგმენტის მიმართულებით, ასე თქვა, დეტალურად მოგაწვით web gwert-ის მეშვეობითაც. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღევანდელი დღე, როგორც გითხარით, ეს არის ცოდნების და გამოცდილების მიმართულებებიდან, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ფორმატი, ეს არის ტრეინინგის ფორმატი. ამ ტრეინინგების მიზანი გაახლავთ სწორედ, ასე ვთქვათ, ის საინტერესო ცოდნების გაზიარება, რომელიც, ასე ვთქვათ, ვფიქრობთ, რომ დღევანდელ გამოწვევებს და ზოგადად დღევანდელ აქტუალურ თემთან მიმართებაში ძალიან ახლოს დგას. ჩვენ უკვე მეოთხე კვირა პრინციპში ყოველი სამშაბათი დღე გვაქვს ტრეინინგების დღე, ყოველი ხუთშაბათი გვაქვს უკვე გამოცდილების გაზიარების ვებინარების დღე. ძალიან მიხარია, რომ დღეს ნინო, რომელიც გახლავთ საუკეთესო პროფესიონალი, ვიტყოდი პროფესიულ განათლებაში და არამხოლოდ ზოგადად განათლების სფეროში წამყვანი დარგის ექსპერტი, დღეს ჩვენთან ერთად არის გამოთქოსრული და ჩაერთო და შემოუერთდა პლატფორმას H4H, ანუ ადამიანებისათვის კამპანიას და ასე ვთქვათ, მისი დიდი სურვილია, რომ დღეს თქვენ გაგიზიაროთ
ძალიან საინტერესო თემაზე მისი ცოდნა და გამოცდილება. ეს არის 21 საუკუნის ძირითადი მოთხოვნები, კომპეტენციები, რომელიც თითოეული HR პროფესიონალისათვის, თითოეული ადამიანისათვის ზოგადად და ბიზნეს სუბიექტის წარმომადგენლისათვის და არამხოლოდ ძალიან საინტერესოა. დარწმუნებულია ძალიან ასე თქვა საინტერესო საღამოგველის წინ. დიდი მადლობა ნინო ჩართულობისთვის, დიდი მადლობა მსგავსობისთვის და დიდი მადლობა ყოველთვის ჩვენ გვერდში დგომისთვის და ასევე დიდი მადლობა ომარს დღევანდელი საღამოს ორგანიზებისათვის და გადავცემ სიტყვას ომარს, შემდგომ უკვე ნინო გააგრძელებს. მადლობა და წარმატებული საღამო. მადლობა სერგო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიხარია რომ დღესაც შევხვდით ჩვეულ რეჟიმში სამშაბათობით ტრენინგების ფორმატში. კამპანიის ფარგლებში, როგორც უკვე სერგომ აღნიშნა, ერთ-ერთი მიმართულება არის ცოდნების გაზიარება და ეს ცოდნები შეიძლება იყოს ტრენინგების სახით ან სხვადასხვა სამუშაო შეხვედრების სახით. სამშაბათობით გვაქონდა ტრენინგების ფორმატი და დღეს პროფესიული განათლების ექსპერტი ნინო ელბაკიძე გვესაუბრება საკვაძო კომპეტენციებზე, რაც პრინციპში სასიცოცხლო დაუცილებელია პროფესიონალებისთვის, რომ ისინი განვითარდნენ და შრომის ბაზარზე კონკურენტუნარიანები იყვნენ. დამეთანხმებით, რომ პროფესიული უნარების განვითარება და ზოგადად პროფესიული უნარების სწავლა შედარებით მარტივია სამუშაოდან გამომდინარე, ვიდრე პიროვნული უნარების და 21 საუკუნეში პიროვნული უნარები ხშირ შემთხვევაში წყვეტს ხოლმე ჩვენს წარმატებას ამ ადგილის სფეროში. სწორედ ამ თემაზე და ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გვესაუბრება ნინო 21 საუკუნის კომპეტენციებზე. ნინოს მრავალწლიანი გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდით დღევანდელი საღამოსთვის. და მე ვეცდები, რომ ასე ვთქვათ, ყენი დრო აღარ წაგართო და ნინოს გადავცემ სიტყვას. პრინციპში შეგვიძლია რომ დავიწყოთ უკვე ნინო გისმენთ. საღამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. სულ რამოდენიმე წუთის წინ დიდი ნერვიულობა გადავიტანეთ მე და მომისერო თქვენ არ შეგიმჩნევიათ. სისტემამ გამაგდო და ძლივს შემოვედი უკან და ძალიან ვინერვიული ამაზე რომ ვიფიქრე მეთქი, ეს დაგეგმილი საღამო რამენაირად არ ჩაგვეშალოს მეთქი. და რა ვიცი, ახლა აქ ვარ, თუ რაღაცა მსგავსი მოხდა ღმერთმა, ნუ ქნას რამოდენიმე შეიძლება წუთი ისევ დამჭირდეს შემოსარჩევად, უბრალოდ ამას ვაანონსებ, თუ ასეთი რამე, ასეთი სახის შეფერხება მოხდა. სხვა მხრივ აქა ვარ. მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, ყველას ვერ ხედავთ, მაგრამ ნუ სახელდაგვარებს მაინც ხედავ. თუ თქვენთვის პრობლემა არ არის, სიამოვნებით და გინახავთ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ ესე იყოს როგორც არის, დაფარული ასე რომ ვთქვათ, ესეც არ არის არანაირი პრობლემა. მაგრამ სიამოვნებით მექნებოდა თქვენთან ინტერაქცია, იმიტომ რომ ინტერაქციის გარეშე გამოვარ, მე მონოლოგის რეჟიმში ვისაუბრებ 21 საუკუნის საკვაძო კომპეტენციებზე და იქნება მარტო თამხრივი ეს კომუნიკაცია. ამიტომ კარგი იქნება რომ ჩვენ ერთმანეთს ვესაუბროთ. ის მომავალი 1 საათი, საათ ნახევარი თუ 2 საათი, რაც ჩვენ დაგვჭირდება, უნდა იყოს მნიშვნელოვანი ორივე მხარისთვის. თქვენ დამიიღოთ ზუსტად ის ინფორმაცია, რაც გჭირდება და მე ვალდებული ვარ, რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, ხო? თქვენის ნებართვით მე ახლა გავაზიარებ იმ სლაიდ შოუს. მე მაინდამაინც დიდი მოყვარული არა ვარ სლაიდ შოუების, მაგრამ ერთგვარად კონცენტრაციას გააკეთებს თემებზე და თქვენის ნებართვით გავაზიარებ ამ პრეზენტაციას და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. როგორც დაანონსეს ჩემმა კოლეგებმა, ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემა გახლავთ პროფესიული და პიროვნული განვითარება და 21 საუკუნის საკვანძო კომპეტენციები, ხო? სანამ უშუალო თემაზე გადავიდოდეთ, ეს გულახდილად რო გითხრათ, ეს არის თემა, რომელიც რამდენიმე დღიანი ტრენინგის მოცულობისაა, მაგრამ აი ამ მოკლე შეხვედრაში ჩვენ მე გაგიზიარებთ ინფორმაციას, ძირითად ინფორმაციას, რა მოიაზრება 21 საუკუნის საკვანძო კომპეტენციების ქვეშ და რატომ შეთანხმდა ევროსაბჭოს რამოდენიმე სახელმწიფო ერთად და ერთხმად იმაზე, რომ ეს კომპეტენციები არის საჭირო ზრდასრულებისთვის და მთელი ცხოვრების მანძილზე
სწავლისათვის, ხო? სანამ უშუალოდ თემას შევეხებოდეთ და გადავიდოდეთ, ძალიან მაინტერესებს მეგობრებო, რომ მითხრათ თქვენი რამოდენიმე სიტყვით, ძალიან მოკლედ, მოლოდინი, აი რას ელოდებით, რომ აი ამ მომავალი 1 საათის განმავლობაში რას გეცოდინებათ იმაზე მეტი, ვიდრე იცოდით მანამდე. თუ შეიძლება რომ მითხრათ. ხელისაწევით. კი ბატონო, ხელისაწევა არ არის საჭირო, უბრალოდ ინიციატივა გამოიჩინეთ და თქვენ თვითონ თქვით. დიახ. მოგესალმებით. მე ვარ თეა მახათელაშვილი, ხარისხის განთლების ხარისხის მართვის პროფესიული მომზადება გადამზადების პროგრამების ექსპერტი. მე ვენა დარგობრივი ექსპერტი, მე ვენახება მეღვინეობის დარგში და მგონია რომ აი ამ ტრეინინგის შემდეგ, ამ რამოდენიმე საინტერესო საათის შემდეგ უფრო მეტად გავიგებ მომავლის კომპეტენციებს და პროფესიებს და შეძლებს სწორად შევაფასო და მე თვითონაც მეტად ავუწყო ფეხი მომავალ პროფესიებს. დიახ. სასიამოვნოა, საინტერესოა თქვენი მოლოდინი. კიდევ თუ შეიძლება, არ მოგერიდოთ, მეგობრებო, კოლეგები ვართ, ძალიან არაფორმალურ გარემოში ერთმანეთს უზიარებთ ინფორმაციას. მე ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდე თქვენი მოლოდინების შესახებ. ანუ რას ელოდებით, რა წარმოდგენა გაქვთ, რას გავიგებთ ახლა ახალს, ისეთი რაც არ ვიცოდით მანამდე. მოგესალმებით, მაია კიტიაშვილი, კოლეჯი IC, საწარმო პრაქტიკის მენეჯერი. ჩემთვის როგორც ამ პოზიციაზე მომშავე ადამიანისთვის და არა მარტო რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თანამედროვე გამოწვევები ამ მიმართულებით და ფიქრობ ამ შეხვედრიდან გავიგებთ იმ ახალ ინფორმაციას, რასაც აი როგორც ახსენეთ ქალბატონინო, ევროსაბჭო თავაზობს ახალ რეკომენდაციებს, ასე ვთქვათ, რაც მისაღები იქნება მთელი მსოფლიოსთვის და ჩვენი მოქალაქეებიც, ჩვენი ზრდასრული ადამიანები შეძლებენ აი ამ კომპეტენციებით აღჭურვას და მეორე ადგილის პოვნას შრომის ბაზარზე. კარგით, ნუ დაახლოებით გასაგებია თქვენი მოლოდინები ორი რაც მოვისმინე არის მაინდამაინც კონკრეტული არ არის, მოდი გულახდივართ. თქვა თქვენ ელოდებით რაღაც გლობალური ინფორმაციას იმის შესახებ, რა ტენდენციებია განვითარების მიმართულებით და მე ევროსაბჭო ახსენე და ევროსაბჭოს დოკუმენტი და ხელმოწერილი და რაზეც საქართველოსაც ხელი აქვს მოწერილი მის რატიფიცირებაზე, ეს მარტივი ამბავი არ არის. ანუ საკმაოდ სერიოზულ ჭალებში რაღაცასთან გვაქვს საქმე. ნამდვილად ესია, კი ბატონო. გეთანხმებით და მოდით მაშინ პირველი იმედია ეს ჩემი სლაიდშოუ იმუშავებს და თუ არ იმუშავებს, მაშინ ალბათ მომიწევს, რომ ომოს მთხოვო დახმარება და მოდით ჩვენ პირველ რიგში პასუხი გავცეთ ესეთ შეკითხვას. რას ნიშნავს თქვენთვის განვითარება? ანუ რასთან ასოცირდება სიტყვა განვითარება, თუ შეიძლება რომ ამის შესახებ მითხრათ. რა არის განვითარება? მადლობა ომო. ანუ ნახეთ ორი შეკითხვა. რა არის, რას ნიშნავს თქვენთვის სიტყვა განვითარება და რა ასოციაციებს იწვევს თქვენში სიტყვა განვითარება? ძველი უნარები ის გაძლიერებას და ახლი შეძენას. კი ბატონო. ოკეი. კარგით. მაინდამაინც თქვენი დისკუსიის სურვილი დიდი არ არის, ამიტომ მე გავაგრძელებ თქვენის ნებართვით. განვითარება რა თქმა უნდა ასოცირდება კომპეტენციასთან, ხო? და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ასევე შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ ომო თქვენის ნებართვით, რა არის კომპეტენცია და როგორ ადამიანს თვლით თქვენ კომპეტენტურად. თქვენ როდესაც გადაწყვიტეთ, რომ დღეს მოსულიყავით და მოგესმინათ ჩვენი შეხვედრისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ უფრო მეტი იცოდეთ, ვიდრე იცოდით წეღან რამოდენიმე წუთის წინ და გახდეთ უფრო კომპეტენტური, ბუნებრივია, ხო? მაგრამ რას ნიშნავს ეს კომპეტენცია თქვენთვის? აი რატომ, როგორ ადამიანს თვლით თქვენ კომპეტენტურად? აი ჩემთვის კომპეტენცია ნიშნავს ცოდნას, უნარებს, გამოცდილებას, ღირებულებებს, აი ყველაფერს ერთად. კი ბატონო, კი, აბსოლუტურად სწორია. თქვენ კომპეტენციების განმარტება იცით, ვარაუდობ მე და საკმაოდ სწორი აქცენტი დასვით. ნამდვილად ესეა, კომპეტენცია არის ცოდნის, უნარებისა და ღირებულებების ერთობლიობა. კომპეტენტურად ვერ ჩაითვლება ადამიანი, თუ ერთი მათგანი მაინც არ აქვს.
აქვს, ან უნდა კონდეს აუცილებლად ცოდნა, აუცილებლად ამ ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების უნარი და აუცილებლად უნდა კონდეს ღირებულებები. ძალიან ხშირად ვამე ხოლმე შეკითხვას, რა არის ეს ღირებულებები და რატო ამინდა მაინც აუცილებელი ეს ღირებულებები, ხო? ცოდნა, მეგობრებო, გამოყენების გარეშე არის მკვდარი. მე შეიძლება ძალიან ბევრი რამე ვიცოდე, მაგრამ თუ მე ის პრაქტიკაში არ განმოხორციელე, ეს ასეთ ცოდნას არანაირი ღირებულება არ გააჩნია. მაგრამ ასევე არის დამოკიდებულება, მესამე კომპონენტი, რომელიც ნიშნავს, რომ მე ჩემი ცოდნა და ჩემი უნარი სწორად უნდა გამოვიყენო, ხო? ანუ კომპეტენცია და კომპეტენტურობა არის ზუსტად აი ამ სამი რაღაცის ერთობლიობა. კარგით, გადავიდე ჩემთვისზე. განვითარების ორი შესაძლებლობა არსებობს. ერთი არის პროფესიული განვითარება და მეორე გახლავს პიროვნული განვითარება, ხო? პროფესიული განვითარება, როდესაც ადამიანს უნდა რომ პროფესიულად განვითარდეს, პროფესიული განვითარების შესაძლებლობა და იდენტიფიცირება არის ძალიან მარტივი. აი როგორ ფიქრობთ, რატოა მარტივი? მოხალისებს ველოდები ისევ. ანუ ნახეთ, განვითარების ორი შესაძლებლობა არსებობს. ერთი არის პროფესიული განვითარება და მეორე გახლავთ პიროვნული განვითარება. ანუ მე რომელ პროფესიასაც ფლობ, იმ მიმართულებით შემიძლია რომ განვითარდე, ან უნდა განვითარდე, მაგრამ მეორე არის პიროვნული განვითარება და მე დავსვი ესეთი შეკითხვა, რომ პროფესიული განვითარება უფრო მარტივად არის ამის იდენტიფიცირება შესაძლებელი ვიდრე პიროვნული განვითარებისთვის, პიროვნული განვითარების თქო. და როგორ ვფიქრობთ, რატომ არის პროფესიული განვითარება უფრო მარტივი? პროფესიული შეიძლება რა ვთქვა? რა თქმა უნდა. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა, რომ დღეს ვესწრებით ისეთი კომპეტენტური ადამიანის გამოსვლას, რომელიც ალბათ თელ სისტემას უყვარს და არამარტო თელ სისტემას, არამედ შეიძლება ვთქვათ, რომ ნახევარსაქართველოს მინიმუმ მაინც უყვარს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ორგანიზატორებს. რა შეეხება დასულ შეკითხვას პროფესიულ განვითარებასა და პიროვნულ განვითარებას შორის, პიროვნება თვითონ უნდა განივითაროს მისი თავი, თავისი არსებიდან გამოდიან, მაგრამ პროფესია ყოველდღიურ რეჟიმში უნდა ისწავლოს და კარგი სლოგანიც არის, ხო? სწავლა ბოლომდე. ამიტომაც არის, რომ არა აქვს ასაკს მნიშვნელობა, ყოველთვის შეუძლია რომ შეიძინოს ახალი კომპეტენციები და განივითაროს თავისი პროფესია. არა მარტო ერთ პროფესიაში, მე როგორც პროფესიული კოლეჯის დირექტორი იმხრივ იძახი, არა მარტო ერთ პროფესიაში, არამედ თავისი თავი უნდა მოსინჯოს ზოგადად იმ პროფესიებში, სადაც მას წარმოუჩენია მისი თავი და რომელიც მოუტანს წარმატების ფორმულას აპოლიმოს მის თავში და აქედან გამომდინარე პროფესიული განვითარება ყოველთვის საჭირო არის ადამიანისათვის. ბატონო მამკა, ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენი კომენტარისთვის. პროფესიული განვითარება იმიტომ არის მარტივად იდენტიფიცირება, იმიტომ არის პროფესიული განვითარების მარტივი, რომ ყოველთვის არსებობს ამა თუ იმ პროფესიის სტანდარტები. ჩვენ განათლებაში ვინც ვარ და არა მხოლოდ განათლებაში, განათლების გარეთაც არსებობს, ვიცით რომ არსებობს სხვადასხვა პროფესიის სტანდარტები. იმისათვის რომ მე პროფესიულად განვითარდე, მჭირდება ძალიან მარტივი რამ. მე უნდა ავიღო პროფესიის სტანდარტი და უნდა გავაკეთო თვითშეფასება, რამდენად შეესაბამება პროფესიის სტანდარტ ჩემი ცოდნა, უნარები და დამოკიდებულებები. შესაძლებელი არსებობდეს პროფესიები, რომელშიც პროფესიული სტანდარტები ჯერ არ არსებობს. რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში აუცილებლად არსებობს ნებისმიერი პროფესიის მიმართულებით ძალიან კომპეტენტური და პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც არიან დარგის ექსპერტები, მოდი ასე ვთქვათ, ხო? აი ამ დარგის ექსპერტების კომპეტენციების შედარებითი ანალიზს ვაკეთებთ საკუთარი უნარებისა და უკვე ვიცით რა უნდა შევიძინოთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მიუახლოვდეთ იმ ცოდნას, უნარებს და შესაძლებლობებს, რაც დარგის ექსპერტს აქვს. ანუ ნახეთ, თვითშეფასებისთვის არსებობს ორი შესაძლებლობა. ერთი ეს გახლავთ პროფესიის სტანდარტი და როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში პროფესიის სტანდარტები არსებობს და მეორე, თუ კი პროფესიის სტანდარტი არ არის, მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენ დარგის რომელიმე ექსპერტს, რომელსაც ვაღიარებთ, რომ ის არის ჩემი პროფესიის არაკი მნიშვნელობა, რა პროფესიის ვარ მე, აი ამ პროფესიის ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, მასთან შედარებით ვაკეთებ თვითშეფასებას. ეს ძალიან მარტივია, იმიტომ რომ რეალურად ყველაფერი ხელის გულზე გვაქვს. ეხლა რაც შეეხება პიროვნულ განვითარებას. პიროვნული განვითარების სტანდარტები, როგორც ესეთი, არ არსებობდა 2006 წლამდე.
2006 წელს ევროსაბჭომ გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა პიროვნული განვითარების სტანდარტები და ის გადამუშავდა შემდეგ 2018 წელს და ევროსაბჭო შეთანხმდა იმაზე, რომ უნდა არსებობდეს და არსებობს ასევე პიროვნული განვითარების სტანდარტებიც, ხო? მოდი თუ შეიძლება შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ, ომო. ამ სლაიდზე თქვენ მე შევეცადე რომ ეს სქემატურად წარმომედგინა. ნახეთ პროფესიული განვითარება ვაფუძნებთ პროფესიულ სტანდარტებს, ანუ პროფესიული სტანდარტი საფუძველზე ვაკეთებთ თვითშეფასებას და ვაკეთებთ საკუთარი განვითარების გეგმას, მაგრამ პიროვნული განვითარებისთვის არსებობს ეგრეთ წოდებული საკვანძო კომპეტენციები. ხო? შემდეგი საკვანძო კომპეტენციებზე სანამ გადავალთ, მეგობრებო, აუცილებლად უნდა გესაუბროთ მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის ციკლზე. ბატონო? ვიღაცას მიკროფონი აქვს ჩართული და მე შეკითხვას მეგონა მისვამდით და ამიტომ თუ შეიძლება მიკროფონები რო გავთიშოთ და შეკითხვა თუ გექნებათ, რა თქმა უნდა ჩართეთ და სიამოვნებით გაქცემთ პასუხს. მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის ეგრეთ წოდებული lifelong learning-ის ციკლი ასე გამოიყურება. ნახეთ, ის იწყება სკოლამდელი აღზრდით, გრძელდება სასკოლო განათლებით, შემდეგ შეიძლება მოდიოდეს პროფესიული განათლება და თუ არა და პირდაპირ შეიძლება მოდიოდეს უმაღლესი განათლება და პროფესიული განვითარება. ანუ ადამიანები მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლობენ იმისათვის, რომ შრომის ბაზარზე იყვნენ კონკურენტუნარიანი. ახლა თქვენ უმეტესობა ახალგაზრდები ხართ და არ გახსოვთ ის წინარე პრეისტორია განათლებისა, რომელშიც რომელიც 20-30 წლის წინ იყო განათლების სისტემაში. მაშინ განათლების პარადიგმა იყო სხვაგვარი. განათლების პარადიგმა იყო მაშინ ისეთი, რომ ადამიანი მიიღებდა ერთხელ განათლებას და იქ ამთავრებდა. ის ხდებოდა, ის აღარ ზრუნავდა საკუთარ პროფესიულ განვითარებაზე. ანუ პროფესიული განვითარება როგორც ესეთი, ასეთი ფორმით, რა თქმა უნდა, რომ განვითარებული არისო და ამისი პრაქტიკა არისო. ადამიანები იღებდნენ უმაღლეს განათლებას ან პროფესიულ განათლებას და რეალურად მათი განვითარება იქ სრულდებოდა, თუ თვითონ არ ჰქონდათ სურვილი რომ განვითარებულიყვნენ. იყო რა თქმა უნდა შესაძლებლობა იქ, მე მახსოვს რომ იყო დოქტორანტურა, იყო პროფესურა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს პროფესიული განვითარება, ეს უფრო კარიერული წინსვლის შესაძლებლობა იყო და არა პიროვნული განვითარების, ხო? გადავიდეთ შემდეგზე. და როგორც გითხარით, მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის 2018 წელს ევროკავშირმა შეიმუშავა მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის საკვანძო კომპეტენციები, ხო? მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის საკვანძო კომპეტენციები უკავშირდება ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას, ეს გახლავთ კონსტიტუციური უფლება, რომ ადამიანს აქვს მუდამ უფლება იმისი რომ განვითარდეს და თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ზუსტად იმ ამონარიც იმ დოკუმენტიდან რომელიც ევროსაბჭომ 2018 წელს შეიმუშავა და ახლა აღარ დავკარგავ ამაზე დროს რომ ეს წავიკითხოთ ხო ანუ ადამიანებს ჭირდებათ აუცილებლად უნარები იმისათვის რომ ისინი კონკურენტუნარიანი იყვნენ შრომის ბაზარზე შემდეგი ხო ახლა ნახეთ გადავედი თუკვე საკვანძო კომპეტენციებს. ნახეთ, პირველი კომპეტენცია ეს გახლავთ ციგნიერება. ციგნიერება ის განმარტებას თქვენ ეკრანზე კი ხედავთ, მაგრამ სანამ განმარტებაზე გადავიდოდეთ, მანამდე თუ შეიძლება რომ მითხრათ თქვენ რა ასოციაციას იწევს თქვენში ციგნიერება. ომო, თუ შეიძლება ეს უშალოთ. slideshow. დიახ. ასე მერჩენია. ანუ რას ნიშნავს მეგობრებო ციგნიერება? პირველი მთავარი კომპეტენცია ევროსაბჭოს დოკუმენტი ამბობს, რომ არის ციგნიერებაო. რას ნიშნავს ეს სიტყვა თქვენთვის? ანუ რას ნიშნავს, რომ მე ვარ ციგნიერი ადამიანი? არ მინდა ხშირად ჩავერთა. ესე იგი ფლობ წერის, კითხვის უნარებს, ანალიზის, ინფორმაციის მიღების, დამუშავების. დიახ, მე ცოტა ხნის წინ მქონდა პატარა დიალოგი ამ ციგნიერების თაობაზე და მაშინ აღვნიშნე და ახლაც გავიმეორებ, რომ საქართველოში აბსოლუტურად 99.9% მოსახლეობისა არის წერა-კითხვის მცოდნე, ანუ მათ იციან წერა და კითხვა. მაგრამ ციგნიერების საერთაშორისო კვლევაში საქართველო იცით, რომ საშუალოზე დაბალ დონეზე არის. რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი? რატომ შეიძლება რომ ქვეყანაში სადაც აბსოლუტურად ყველა ადამიანმა იცის წერა და კითხვა ასეთი შედეგები გქონდეს? მაშინ როდესაც მე გუშინ გადავამოწმე ინფორმაცია
გერმანიისა და მე მახსოვდა რომ იყო 4 მილიონი ადამიანი გერმანიაში რომელიც წერაკითხვა რომელმაც წერაკითხვა არ იცის და გუში გადავამოწმეს ინფორმაცია და 6.2 მილიონი ადამიანია გერმანიაში რომელმაც წერაკითხვა არ იცის მაგრამ გერმანია ერთ-ერთ პირველ ადგილზეა წინიერების თვალსაზრისით როგორ ფიქრობთ რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი ну პირველ რიგში მხოლოდ წერაკითხვა ხომ არა ეს უნდა ადამიანს უნდა შეეძლოს წაკითხული ტექსტის გააზრება კრიტიკული აზროვნება უნდა შეეძლოს ინფორმაციის დამუშავება უნდა შეეძლოს წერითი ზეპირით უნდა არგუმენტაციის უნდა არ უნდა ქონდეს ანალიტიკური ლოგიკური აზროვნების უნდა არ უნდა ქონდეს მხოლოდ წერაკითხვა არაფერი არა დიახ, აბსოლუტურად სწორი აქცენტი დასვით და სწორი განმარტება იყო. ნამდვილად ასეა. წიგნიერება არ არის ის უნარი, რასაც ჩვენი წინაპრები გულისხმობდნენ, რომ იყო უნარი. ეს არ არის წიგნების წაკითხვა, მხოლოდ წიგნიერება გახლავთ აუცილებლად პირველ რიგში გააზრება იმისა, რასაც წავიკითხავ, რომ ეს სწორად მქონდეს გააზრებული და შემდეგ რა თქმა უნდა მისი გამოყენება პრაქტიკაში და შემეძლოს არა მხოლოდ დეკოდირება და წაკითხვა არამედ აუცილებლად უნდა შემეძლოს ინფორმაციის დამუშავება, სწორად კომუნიკაცია და ეს უნარი გამოვიყენო მე სხვა კომპეტენციების განვითარებაში. სხვაგვარად რომ თქვა, წიგნიერება შემთხვევით არ არის მეგობრებო საკვანძო კომპეტენციების პირველ ადგილზე. სხვა დანარჩენი 7 კომპეტენცია, რომელიც მოსდევს ამ 8 საკვანძო კომპეტენციას, ეფუძნება წიგნიერება. სხვაგვარად რომ თქვა, თუ ეს უნარი მე განვითარებული არ მაქვს, მაშინ შემიძლია დანარჩენი 7 უბრალოდ დავივიწყო. იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებელია. მე მაგალითად ერთ-ერთი უნარია ჩვენ ახლა ცოტა მოგვიანებით ვნახავთ მათემატიკური უნარები, ხო? მათემატიკური უნარები, მე თუ მათემატიკურ უნარებს, მე თუ მათემატიკური ამოცანის პირობა ვერ გავიგე, ანუ წავიკითხე, მაგრამ ვერ გავიგე, რა თქმა უნდა, რომ ამოცანას ვერ ამოხსნი და მე თანხმებით, ხო? შესაბამისად, წიგნიერების გარეშე დანარჩენი კომპეტენციები უბრალოდ არის შეუძლებელი, რომ მე დანარჩენ კომპეტენციებში ვიყო კომპეტენტური, ხო? შესაბამისად, წიგნიერებას ვუწოდებთ ჩვენ კომპეტენციათა კომპეტენციას და ეს არ არის მხოლოდ ბევრი წიგნების წაკითხვა, ეს არის ინფორმაციის დამუშავების, გააზრების, გამოყენების უნარი ცხოვრებაში. კარგი, თქვენის ნებართვით გადავალ შემდეგ კომპეტენციაზე, ომოს ხوار გააზიარებდი შენ შემდეგ სლაიდს. წიგნიერების შემდეგ ჩვენ გვაქვს შემდეგი სლაიდზე ხო, ენების ცოდნა. ენების ცოდნა, თუ შეიძლება უკან დავბრუნდეთ, ენების ცოდნა რეალურად ძალიან დიდ განმარტებას არ საჭიროებს, ხო? ენების ცოდნა, ენების ცოდნა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ დღევანდელ სამყაროში ერთი ენის ცოდნა თან მითუმეტეს ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორიც ჩვენ ვართ, უბრალოდ არ არის საკმარის. დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, მე რამდენად ვხედავ ასე ან ასე. მე თუ მხოლოდ ერთ ენას ვსაუბრო, მაშინ იძულებული ვარ, რომ სამყაროში მიმდინარე და არა მხოლოდ სამყაროში მიმდინარე, ჩემს პროფესიაში მიმდინარე უახლოესი ტენდენციები გავიცნო და მივიღო მხოლოდ ის, რასაც მე ქართულ ენაზე ან ჩემს მშობლიურ ენაზე მითარგმნიან, ხო? ანუ იგივე დოკუმენტი, საკვანძო კომპეტენციების დოკუმენტი ამბობს, რომ ენების ცოდნა არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ მე 21 საუკუნეში ვიყო კონკურენტუნარიანი და არ დავიჩაგრო შრომის ბაზარზე, ხო? ნახეთ განმარტება რას ამბობს, სხვადასხვა ენის სათანადო კონტექსტში ეფექტურად გამოყენება კომუნიკაციისთვის. ანუ ენის ცოდნა არ არის ის, რომ მე დავუშვათ რამოდენიმე რაღაცას ვახერხებ. რაღაცას მოხერხება კომპეტენცია არ არის. არამედ ეს არის, რომ მე შემიძლია ამ ენაზე კომუნიკაცია, ინფორმაციის მიღება, დამუშავება, მოსმენილის გაგება და რაც მთავარია, ჩემ პროფესიასთან მიმართებით ამ ინფორმაციის დამუშავება, ხო? მეორე კომპეტენცია, მოკლედ, ევროკავშირი გვეუბნება 21 საუკუნეში აუცილებლად გვჭირდება ენების ცოდნა, ხო? ამასთან დაკავშირებით, წიგნიერებასა და ენებთან დაკავშირებით შეკითხვა თუ გაქვთ, ან შეკითხვები თუ გექნება, ძალიან გთხოვთ გამაწყვეტინეთ, იმიტომ რომ მონოლოგის რეჟიმში მე გამიჭirdება, ხა შეიძლება სადღაც გადაუხვიო და სხვა გზით წავიდე, იმიტომ რომ ინფორმაცია ძალიან დიდია, ამიტომ არ მოგერიდოთ, მეგობრებო, შეკითხვები თუ გექნება, აუცილებლად დამისვით, ხო? კარგი, მესამე კომპეტენცია არის მათემატიკური კომპეტენცია მეცნიერებაში, ტექნოლოგიაში და ინჟინერიაში. აი ეს კომპეტენცია ბევრს ლაპარაკობს ძალიან და თითქოს ყველაფერია და თითქოს არაფერია და რეალურად რაშია საქმე?
რეალურად ეს კომპეტენცია გვეუბნება რომ ის მათემატიკური უნარები რაც ჩვენ ოდესღაც ვისწავლეთ, ხო? და შეიძლება დაგვავიწყდა კიდევაც მათი ნაწილი, ეს შევძლოთ რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოვიყენოთ, ხო? და შემდეგ ასევე აქვე არის კომპეტენცია ტექნოლოგიაში და ინჟინერიაში, რომელიც გულისხმობს მარტივად რომ თქვათ, ჩემს ხედვა სამყაროზე. ნახეთ, ძალიან გლობალურია ეს, მაგრამ მე უნდა ვიცოდე ბუნებრივი სამყაროს ძირითადი კანონები რა არის. იმისათვის რომ ვიყო 21 საუკუნის კომპეტენტური ადამიანი. წარმოდგენა შეიძლება მე სიღრმისეულად არ მომეთხოვებოდეს რომ ვიცოდე ბუნებრივია, მაგრამ მე წარმოდგენა მაიც უნდა მქონდეს ამის შესახებ. ხო? და ვიცოდე როგორ გამოიყურება მაგალითად სამეცნიერო კვლევა. როდესაც მე ჩვენ ახლა კვლევები, ბევრი კვლევა, ამით უმეტეს ახლა მე განათლების სისტემაში ვარ და ბევრი კვლევა ტარდება გინდაც ეროვნულ, გინდაც საერთაშორისო დონეზე და მე უნდა შემეძლოს ხარისხიანი კვლევის ამოცნობის უნარი უნდა მქონდეს, ხო? უნდა ვიცოდე როგორია კომპეტენტური და ისეთი კვლევა, რომელსაც მე შემიძლია დავაყრდნო და დავეყრდნო ამ კვლევის საფუძველზე მივიღო გარკვეული გადაწყვეტილებები, ხო? მათემატიკური კომპეტენცია მეცნიერებაში, ტექნოლოგიასა და ინჟინერიაში. ამასთან დაკავშირებით ხომ არა გაქვთ რაიმე შეკითხვა? ვარაუდობ, რომ არა, მაშ გადავიდეთ შემდეგზე. ციფრული კომპეტენცია. 21 საუკუნე, მეგობრებო, ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გარეშე უბრალოდ არ არსებს. ამაზე საუბარი ალბათ რა უნდა ვისაუბროთ ახლა ამაზე, იმაზე მეტი, რაც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში თავად გამოცადეთ ჩვენ თავზე. ხო? დღევანდელ სიტუაციაში ამ პანდემიის პირობებში ყველანი მივხვდით, რომ ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გარეშე უბრალოდ შანსი არ გვაქვს, ან ინფორმაცია მივიღოთ, ან გავაზიაროთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ კომპიუტერული უნარების ფლობა, არამედ ეს არის ინფორმაციის მოძიება, შეგროვება და დამუშავება, როგორც ხედავთ, ინფორმაციის კრიტიკული და მეთოდური გამოყენება, ციფრული ინფორმაციის შექმნა და გაზიარება და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი არის უნარი იმისი, რომ ჩვენ დავიცვათ კიბერჰიგიენა. ეს ახალი ტერმინია და ბატონი მამკა დამეთანხმება, ის გახლავთ IT აკადემიის დირექტორი და ძალიან კარგად იცის, რაზეც ვსაუბრობ ახლა მე. ეს არის ახალი ტერმინი, ესე რომ ვთქვათ, და ეს არის უსაფრთხოების დაცვა აი ამ უსაზღროდ დიდ ციფრულ სამყაროში ამ უნარის გამომუშავება, ხო? ანუ ციფრული კომპეტენცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპეტენცია 21 საუკუნეში. გადავიდეთ შემდეგზე. თუ შეკითხვები აქ არ გაქვთ, მეგობრებო, შეკითხვები ხო არა გაქვთ? კარგი. მაშინ შემდეგი საკვანძო კომპეტენცია, ეს გახლავთ პიროვნებათა შორისი სოციალური და დამოუკიდებელი სწავლის კომპეტენციები. ადამიანის სოციალური არსებაა, მოგეხსენებათ. თქვენს ადამიანს ადამიანები ჭირდება იმისათვის, რომ იცხოვროს, იმისათვის, რომ იმუშაოს და უბრალოდ იმისათვის, რომ იარსებოს. ანუ ადამიანი ადამიანის გარეშე ვერ შეძლებს ვერც წინსვლას, ვერც პროფესიულ განვითარებას და მეცაც გეტყვით, მის არანაირ განვითარებას აზრი არ აქვს თუ ის მას ადამიანები არ ყავს გარშემო, ხო? ამიტომ პიროვნებათა შორის და სოციალური კომპეტენცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპეტენცია იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ ჰარმონიული თანაცხოვრება ადამიანებთან, ხო? მაგრამ აქ კიდევ ერთი რაღაც ჭალებში რომ ვთქვათ იმალება. ეს არის დამოუკიდებელი სწავლის კომპეტენციაო. ნახეთ, ჩვენ როდესაც გეგმავთ საკუთარ პროფესიულ არ პიროვნულ განვითარებას, ამას ვაკეთებთ რა თქმა უნდა დამოუკიდებლად, ხო? შესაძლებელია ჩვენი ორგანიზაციის ეგრეთ წოდებული HR-ები გვეხმარებოდნენ ამაში, შეფასებაში, თვითშეფასებაში და ასე შემდეგ, მაგრამ მე სანამ არ მივიღებ გადაწყვეტილებას, რომ მე უნდა განვითარდე და ამ გადაწყვეტილებას, არამხოლოდ გადაწყვეტილებას მივიღებ, არამედ არ დავგეგმავ, მანამდე რა თქმა უნდა რომ წარმატებას ვერ მივაღწევ, ხო? ამიტომ დამოუკიდებელი სწავლის კომპეტენცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მე შევძლო ვიყო ბჭყალებში, რომ თქვათ, მოწოდების სიმაღლეზე, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღებას თუ მიაქცევთ კონფლიქტების მართვის და სხვათა გათვალისწინების უნარი. ნებისმიერ ორგანიზაციაში ადამიანებთან შორის ურთიერთობებში შესაძლებელია, რომ და ეს ბუნებრივიც არის სავსებით, რომ არსებობდეს კონფლიქტები. თქვენ რა თქმა უნდა ალბათ გაგიჩნდებათ შეკითხვა, რომ ეს კი გავიგე, რომ კონფლიქტა მართვის და სხვათა გათვალისწინების უნარი აუცილებლად უნდა მჭირდებოდესო, მაგრამ როგორ განვივითარო ეს უნარიო?
ეს არის ასე რომ ვთქვათ ამ ტრენინგის ერთგვარი გაგრძელება, ანუ როგორც გითხარი თავი და როგორც აღნიშნე, რეალურად საკვანძო კომპეტენციები რამოდენიმე დღიანი თემა მსმენელებთან, მაგრამ ეხლა თქვენ გაწვით ძირითად ინფორმაცია სამ საკვანძო კომპეტენციების შესახებ, თუმცა აუცილებლად საჭიროებს ეს ჩაღრმავებას, იმიტომ რომ შეიძლება გავიგე რომ კი ბატონო ეს ასია, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიცოდე როგორ გავაკეთო ეს, ხო? კარგით, შემდეგი. მეწარმეობა. მეწარმეობა არის ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან მოდური ტერმინია, მოდი ესე ვთქვათ, დღევანდელ საზოგადოებაში, თუმცა ძალიან ცოტა მიცის, რას ნიშნავს სამეწარმეო კომპეტენცია. როგორც წესი, სამეწარმეო კომპეტენცია მხოლოდ ერთ ასოციაციას იწვევს ხოლმე ადამიანებში. ისევე როგორც ვარაუდობ უმეტეს თქვენთაგანში, მეწარმეობა თქვენ ალბათ ვარაუდობთ და შემისწორეთ, ფიქრობთ რომ არის ერთგვარი ბიზნესის მართვა. არის თუ არა ეს? კი, და არა მხოლოდ. ისმენთ, რა არის მეწარმეობა თქვენი აზრით? შესანიშნავად ხედავ აგერ განმარტებას და კი, გითხარით. შესაძლებლობების ამოცნობა და მართლაც აი იდეების განვითარების უნარი შესაბამის ვითა გარემოში. ასევე დავამატებდი იდეის ტრანსფერის და ახალ რეალობაში იმის განვითარების უნარიც. იდეის კომერციალიზაცია და ასე შემდეგ. რესურსების მართვა თავისთავად ამის გარეშე არ ხდება და ასე შემდეგ. ალბათ მეწარმეობა არამხოლოდ თქვათ ის ბიზნესი არის, რასაც შეიძლება პირდაპირ ასოცირება გვიჩნდება. ნებისმიერი იდეის განხორციელება იგივე ჩემს საქმიანობაში, რაღაც ახალი ტექნიკის დანერგვა და ასე შემდეგ, რაც დამეხმარება უკეთ რა თქვათ შევასრულო ესა თუ ის საქმიანობა. დიახ. ერთი ცოტით გამოდული ვიჩა ვერტობით, ძალიან კარგად ახსნა მომაპირონებან და მივესალმები, ნამდვილად ეგრე არის, მაგრამ ჩვენ სხვა კუთხით ვხედავთ უკვე განათლების სისტემაში სამეწარმეო უნარების მქონე ადამიანები თვითონ კომპეტენცია უნდა გააჩნდეს როგორც პედაგოგს და ასევე სტუდენტებსაც და ადრეულ ასაკშიც უკვე სკოლებშიც კი შევიდა ეს მეწარმეობის კომპონენტი, რომელიც უშუალოდ საშუალებას აძლევს ადამიანს თავისთავად წარმოაჩინოს და ბავშვობიდანვე მან ჰქონდეს ის უნარები, მას ჰქონდეს ის უნარები, რომელიც სამომავლოდ დაეხმარება სწორი არჩევანის გაკეთებაში და თავისი იდეების რეალიზაციაში, ხო? მე ეგრე წარმოვიდგენია და ამიტომაც ჩვენ ყოველთვის ჩვენც ეგრე გვეგონა, მეც ეგრე მეგონა პირადად, მაგრამ რო დავეუფლე ბოლომდე და რო გავიაზრე, თუმცა არ მცოდნია რა იყო ეს მეწარმეობის ის ასპექტები, რომელსაც ესაც ახლა ვისმენთ თქვენი გამონათქვამებიდან და რეალურად მეწარმეობას ძალიან ჰუმანისტური საფუძველი უდევს და მისი მთავარი აზრი და მთავარი იდეა არის ის, რომ ადამიანმა ქმედებაში გადაიტანოს ის, რაც მას ძალიან უნდა. ნახეთ, ინდივიდის უნარი იდეები აქციოს საქმედ. ჩვენ ზრდასრულები ვართ ყველანი, ვინც ახლა ამ საღამოს ერთად ვართ და მე შეკითხვას დავსვამ, რომელზეც პასუხი არ ვითხო, უბრალოდ ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა შევეკითხოთ ჩვენ თავს, რამდენი იდეა კონია ცხოვრებაში და რამდენი განგვიხორციელებია მათ შორის. შესაძლებელია ზოგს ნახევარი, შესაძლებელია ზოგს მეტიში. ვიღაცას უმეტესობა, ვიღაცას სრულად. მაგრამ აუცილებლად არის იდეების და სურვილების რაოდენობა, რომელიც ჩვენ უბრალოდ დღემდე არ გვაქვს განხორციელებული, ხო? ანუ სამეწარმეო კომპეტენცია ნიშნავს იმას, რომ მე იდეა, რომელიც თავში მომივა, ის ვაქციო საქმედ, მაგრამ სანამ საქმედ ვაქცევ მას, აუცილებლად უნდა მოვახდინო იდეების გენერირება. გავისახო იდეა, რომ აი ეს მინდა მე გავაკეთო. შემდეგი ეტაპი, რასაც ვაკეთებ, ეს არის, რომ აი ამ იდეისთვის, რაც მინდა გავაკეთო, რა რესურსები მჭირდება. ეს შეიძლება იყოს დროის რესურსი, ფულის რესურსი, ადამიანური რესურსი და ასე შემდეგ. და როდესაც უკვე რესურსების მობილიზებას გავაკეთებ, შემდეგ უკვე დავიწყო მოქმედება. ადამიანების უმეტესობა პირველ ეტაპზე ჩერდება სამწუხაროდ. ადამიანის გონება, ადამიანის ტვინი, ეს არის არამატერიალური კაპიტალი, რომელიც ადამიანს თავში აქვს, რომ
რომელიც მუდამ თან დააქვს. ხომ? ეს ძველი ლათინური სიბრძნეა. ყველაფერი რაც მაქვს თან დამაქვს, ანუ იგულისხმება ეს გონება. ეს ტვინი საოცარი უნარია ადამიანის. ტვინში შეიძლება არაჩვეულებრივი იდეები დაიბადოს. ზოგიერთი იდეა შეიძლება ისეთი იყოს, რომ სამყარო შეცვალოს და ამის მაგალითები სამყარო მიიცის. იცის, როდესაც პირველად აინშტაინის თავში დაებადა ის იდეა, რომ e უდრის mc კვადრატს, მან სამყარო შეცვალა რეალურად ამიტომ, მაგრამ ის ტვინში დაიბადა. ანუ ისი თქმა მინდა, რომ შესაძლებელია არაჩვეულებრივი იდეები დაიბადოს თავში, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. აუცილებელია, რომ ეს იდეები რაღაცნაირად პრაქტიკაში განმახორციელო, ხო? ანუ რეალურად სამეწარმეო კომპეტენციის მთავარი დანიშნულება არის ის, რომ ადამიანი იყოს რეალიზებული და მას არ ქონდეს განუხორციელებელი ოცნებები, ხო? იმიტომ რომ რეალურად ადამიანის მონდომებას საზღვრები არ აქვს ამეთანხმებით, ხო? და ასევე ყველაზე მეტად რამ შეიძლება ხელი შეუშალოს ადამიანს იმისთვის, რომ იდეა განახორციელოს საქმეთ. როგორ ფიქრობთ, მთავარი მიზეზი რა შეიძლება იყოს? ყველაზე მთავარი მიზეზი, რის გამოც იდებს ვერ ვახორციელებთ, რა არის? როგორი ალბათ. ბატონო, პირველი ნაბიჯის გადადგმა. პირველი ნაბიჯის გადადგმა. კიდევ ბატონო, ნაკლები мотиваცია ალბათ. мотиваცია ნაკლები. კიდევ შიში რომ არ გამომივა ეს. შიში რომ არ გამომივა. ანუ ვინ არის, ვინმე წინა აღმდეგება მე იმაში რომ განვახორციელო. ხო, და მხოლოდ საკუთარი თავი. საკუთარი თავი. მხოლოდ საკუთარი თავი. რა თქმა უნდა, ნახეთ რა პარადოქსული სიტუაცია. ჩემმა თავმა დაბადა არაჩვეულებრივი იდეა, რომელმაც შეიძლება ჩემი ცხოვრება შეცვალოს და არა მარტო ჩემი ხლებისით. შეიძლება ბევრი რამე შეცვალოს, სასიკეთო და ჩემივე თავი მეწინააღმდეგება, რომ ეს გავაკეთო. მიხვდით? ნახეთ, აი ეს არის ჩემი თავი უნდა გადავლახო მე და ეს შიშები, რომელიც რეალურად პრაქტიკულად შიში როგორც იცით არ არსებობს, ეს ტვინი პროდუქტია, ეს ტვინი იგონებს ამ შიშს, ხო? ამ ჩემ ტვინში დაბადებული ეს არაჩვეულებრივი იდეა ჩემივე თავი მახშობინებს ამას, რომ არა, იქ ფული არ მეყოფა, იქ ვიღაცა არ ამყვება, ეს მე არ გამომივა და ეს არაჩვეულებრივი იდეა მოკვდა. ხო? აი სამეწარმეო კომპეტენცია, რაზეც მე დაუსრულებლად შემიძლია ვლაპარაკო, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კომპეტენცია ჩემთან, ამაზე ბევრი მაქვს ნამუშევარი, მე თვითონ ნასწავლი და მე თვითონ ამ მიმართულებით ტრენინგებს ვატარებ. გახლავთ ზუსტად ეს, რომ აი აქ ეს ჩემი ყველაზე მთავარი კაპიტალი რაც არის და ეს როდესაც მე მაძლევ სიგნალს, რომ შენ შეგიძლია შეცვალო რაღაცა უკეთესობისკენ და ეს არის ეს იდეა, აი ამ იდეის რესურსების და მოქმედებაში გადაყვანის შესაძლებლობა მქონდეს, ხო? სხვადასხვაურის მინდა გითხრათ, რომ ციგნიერების შემდეგ, ეხლა რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ თავიდან კომპეტენციებზე, ციგნიერების შემდეგ მეწარმეობა არის მეორე კომპეტენცია, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება აქვს დათმობილი ევროკავშირის მიერ. წეღან მამუკა მახსენა და გავაგრძელებ მის ნათქვამს, კი სკოლებშიც უკვე, სასკოლო განათლებაშიც უკვე შეტანილია სამეწარმეო კომპეტენციების პირველი საბაზო უნარები, ესე რომ ვთქვათ, სამეწარმეო კომპეტენციას აქვს 8 სხვადასხვა დონე და ის პირველი დონე უკვე სასკოლო განათლებაშია ჩადებული. კარგით, მეწარმეობასთან დაკავშირებით თუ გაქვთ შეკითხვები, სიამოვნებით გაგცემთ პასუხს. თუ არა და გადავიდეთ მაშინ შემდეგზე. მოქალაქეობრივი კომპეტენცია. მოქალაქეობრივი კომპეტენცია, მეგობრებო, ყველა კომპეტენციას აქვს თავისი, მე მაგალითად ყველა კომპეტენციის მიმართ მაქვს ჩემი ემოციური დამოკიდებულება და ჩვენ ცოტა ხანში ამ კომპეტენციებს ჩვენი სურვილის და ჩვენი გემოვნების მიხედვით შევაფასებთ. მოქალაქეობრივი კომპეტენცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპეტენცია იმისათვის, რომ თვითონ სახელიც გვეუბნება და ანუ განმარტებასაც ხედავთ, ეხლა მე არ დავიწყებ ამის წაკითხვას, თქვენ მშვენივრად ხედავთ ამას. მაგრამ აი ამ კომპეტენციაში ერთ-ერთს გამოვყოფთ თქვენის ნებართვით ყველაზე მნიშვნელოვანს, ეს არის ადამიანის უფლებათა პატივისცემის უნარი. ეს თითქოს ყველაფერს გვეუბნება, მაგრამ ძალიან მაინდამაინც მარტივი არ არის განსახორციელებლად პრაქტიკაში, ხო? მოქალაქეობრივი კომპეტენცია გულისხმობს იმას, რომ მე შემეძლოს განსხვავებულის მიღება. მე შემეძლოს სოციალური და კულტურული მრავალფეროვნების, ასევე გენდერული მრავალფეროვნების მიღება, რაც ჩვენ ძალიან გვიჭირს ქართულ საზოგადოებაში. დამეთახმებით, თუმცა ყველას არა, რა თქმა უნდა, ხა ყველას არ გულისხმობ, აქ არ არის ის საზოგადოება, ვისაც ეს პრობლემა აქვს. მაგრამ ქართულ საზოგადოებას ეს ძალიან უჭირს და ალბათ ეს არის ერთ-ერთი
ყველაზე მეტად ყურადღება მისაქცევი ციგნიერების და მეწარმეობის კომპეტენციის შემდეგ, რომ ადამიანებს შეეძლოთ განსხვავებულის მიღება და იყვნენ არაძალადობრივი გარემოს მომხრეები, ესე რომ ვთქვათ, ხო? და ადამიანის უფლებას სცენ პატივი. თუმცა აქვე ეს კომპეტენცია გულისხმობს, რომ მე უნდა ვიცოდე ეროვნული და მსოფლიო საკვანძო ისტორიული ფაქტების შესახებ. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, მარტივიანი კაცობრიობამ განვითარების რა გზა გაიარა დღემდე, ხო? იგივე იქნება ეს განათლების მიმართულებით თუ სხვა საზოგადოებრივი განვითარების მიმართულებით, მე აუცილებლად უნდა ვიცოდე ამის შესახებ, კაცობრიობის ამ განვითარების ეტაპების შესახებ, რომ შემდეგ აი ამ განვითარების კომპლექსში მე საკუთარი ეროვნული ადგილი ვიცოდე, მოკლედ ჩემი ქვეყნის, ესე რომ ვთქვათ, ეს არის მოქალაქეობრივი კომპეტენცია. და მე როგორც მახსოვს, დარჩა ბოლო კომპეტენცია, ეს არის სოციალური, ესა კულტურული გამომხატველობა, კი ბატონო, კულტურული გამომხატველობა. კულტურული გამომხატველობაზე რა შემიძლია გითხრათ? ჩვენ მაინდამაინც დიდ ყურადღებას ახლა თან მით უმეტეს, როდესაც სხვადასხვა განსაცდელები აქვს ხოლმე ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას, მაინდამაინც დიდ ყურადღებას არ ვაქცევთ ხოლმე კულტურულ ცხოვრებას. მე მოდი ესე ვთქვათ, რომ იქნება ეს კინო, იქნება თეატრი, იქნება ზოგი აი ამ კულტურულ გამომხატველობა სხვადასხვა გზით ახერხებს ამის და მოყოლებას, მაგრამ ნახეთ 21 საუკუნის საკვანძო კომპეტენციაში მოხდა ეს კულტურული გამომხატველობა და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მაინდამაინც არ არის უყურადღებოდ დასატოვებელი, ხო? ანუ იმისათვის, რომ მე შესრულებული და სრული ცხოვრება მქონდეს და ჩემი ცხოვრება იყოს დატვირთული და პიროვნულად ვიყო განვითარებული, მე აუცილებლად ამ მიმართულებასაც უნდა მივაქციო ყურადღება, ხო? ანუ უნდა შემეძლოს მხატვრული თვით გამოხატვა, ხელოვნების ნიმუშის გაგება, მოდი ესე რომ ვთქვათ, ხო? მე მაგალითად მხატვრობა არ მესმის. მე არ ვიცი მხატვრობის დეტალები, მაგრამ მე შემიძლია სილამაზე გავარჩიო. ხო, და თურმე აღმოჩნდა, რომ ჩემი სულიერი ბალანსისთვის და პიროვნული განვითარებისთვის ეს სულიერი საზრდო თურმე მე საჭიროება. თურმე საჭიროა ის თეატრში სიარული და კინოსში წასვლა და სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებაზე დასწრება და ამაში თანამონაწილეობა იმისათვის, რომ ჩემი ცხოვრება იყოს შეკრული და ჩემ ცხოვრებას ქონდეს სხვადასხვა ძალიან სასიამოვნო აქსესუარები იმისათვის, რომ ის იყოს ჰარმონიული, მოდი ესე ვთქვათ, ხო? წინააღმდეგ შემთხვევაში კულტურული გამომხატველობა ამ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტში გამეთახმებით, რომ არ მოხდებოდა, ხო? ანუ ჩემი პიროვნული განვითარებისთვის ეს ყოფილა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ასევე, ხო? და შემდეგზე გადავიდეთ, თუ შეიძლება ომო. ნახეთ, საკვანძო კომპეტენციებს ახლა თქვენ ხედავთ აქ ერთად თავმოყრილს. მე რაზეც გელაპარაკეთ, ეს არის მოქალაქეობრივი და ასე შემდეგ, მოკლედ წიგნიერებიდან დაწყებული, ყველა კომპეტენციას ხედავთ რვავეს თავმოყრილს ერთად, ხო? სანამ გადავიდოდე შემდეგ ეტაპზე, მოდი ესე ვთქვათ, მანამდე მინდა რომ თქვენ ამ საკვანძო კომპეტენციებს უბრალოდ შეხედოთ სლაიდ ეკრანზე, როგორც მე ვხედავ ასე. და გარკვეული განწყობა შეიქმნათ ამ კომპეტენციების მიმართ. ანუ ციფრული კომპეტენცია იქნება ეს მოქალაქეობრივი კომპეტენცია თუ ციგნიერება თუ ასე შემდეგ, რა ასოციაციებს და რა განწყობებს იწევს თითოეული მათგანი თქვენში და ეხლავე გეტყვით ეს რისთვის გვესაჭიროება. და ამასთანავე დროს აქვე გამოვიყენებ შესაძლებლობას იმისთვის, რომ თქვენ ეხლა ამას ყველაფერს უკვე თავმოყრილს ხედავთ ერთად და რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ანუ რაზეც ვისაუბრეთ ახლა? რა? აი ეს რო არ გწოდნო და რა? რამე შეიცვალა თქვენთვის რეალურად? რა გაიგეთ? რო რას ამბობს ეს რვა კომპეტენცია? რა უნდა ევროკავშირს ჩვენთან და რა უნდა იმ ადამიანებს, რომლებიც დასხდნენ და ეს გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ესო თურმე 21 საუკუნის ადამიანს ჭირდება და კონსტიტუციური უფლება არისო? რას მოგვიტანს ეს, მოკლედ, ესე რომ ვთქვათ, აი ამისი ცოდნა. აი მე ვფიქრობ ამ კომპეტენციებში. პირველ რიგში, ნინო, სრულფასოვან მოქალაქეს, მოქალაქეს, რეალიზებულს მოქალაქეს, რომელსაც შეეძლება, ასე ვთქვათ, საკუთარი შესაძლებლობების რეალიზება და შეეძლება საზოგადოებისთვის იყოს სასარგებლო. იყოს ტოლერანტული. ანუ ამას გვთხოვს ჩვენ დღევანდელი 21 საუკუნის სამყარო. მე ბოდიში გიხდით, არასრულფასოვნად ვერთვები, აი უყურებ ახლა საკვანძო კომპეტენციებს და
მე არ ვარ სრულად განვითარებული მოქალაქე, იმიტომ რომ არ მაქვს იმდენი ციფრული კომპეტენცია, რომ ვიდეო გავასწორო ამ წუთში, ზუმში ვერ ვასწორებ ვიდეოს. ანუ მთელი რიგი ეს კომპეტენციები აუცილებელია იმისთვის, რომ შენ იყოს სრულფასოვანი მოქალაქე და საზოგადოებისთვის სასარგებლო მოქალაქე. მადლობთ ქალბატონო მანანა, თქვენ გინდოდათ რაღაცის თქმა და გისმენთ აბა? ქალბატონო ნინო გამარჯობა. ალბათ ეს არის იმ იქიდან გამომდინარე თამოყრილია ყველაფერი ერთად, რომ ადამიანი იყოს დამოუკიდებელი პირველ რიგში და შეეძლოს თავისუფალი აზროვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ჩვენ საზოგადოებაში, მე ესე ვფიქრობ და გარდა ამისა ზუსტად ის ციფრული სამყარო, რომელიც მოდის და გვიახლოვდება და კიდევ და უფრო ღრმად წავა, ეს ჩემი პირადი შეხედულება ალბათ. რაც უფრო გაართულებს, უფრო მეტად გახდება საჭირო ადამიანი, ვისაც წიგნი თავში ექნება, ვისაც ის დამოუკიდებელია და აზროვნება თავში ექნება და არ იქნება აი ამ ჩარჩოში, რაც წინ გველოდება ალბათ. მე ვფიქრობ და მომავალ თაობას კიდე უფრო ემუქრება. ჰმ. კი ბატონო, შეიძლება დავამატებ ახლა აქ რაც არის ჩამოთვლილი, აი თქვენ რითიც დაიწყეთ საუბარი, პროფესიული და პიროვნული განვითარების, ზუსტად ამისთვის არის ეს კომპეტენციები საჭირო. თუ ადამიანი ფლობს ამაებს, ხო, ამას ხელი შეეწყობა როგორც ერთისთვის, ანუ პროფესიული განვითარებისთვის, ისე პიროვნული განვითარებისთვის. დიახ. კი ბატონო, თემის გაგრძელება მოგვიყვება. ერთ დავამატებ მხოლოდ, რომ ეს შეუწყობს მობილურ ურთიერთობებს დაუშვათ ქართველი მოქალაქისა და სხვა ქვეყნის მოქალაქეებს შორის და მათ ურთიერთგაგებას და ინტეგრირებას. ეს თვითონ საერთო სტანდარტებია. დიახ. კი ბატონო, რეალურად სწორია, რა თქმა უნდა, ძალიან სწორი აქცენტები დასვით. საკვანძო კომპეტენციები რეალურად ადამიანის კეთილდღეობაზეა ორიენტირებული. თითოეული მათგანი ესაჭიროება ადამიანს იმისთვის, რომ თვითონ იყოს პირველ რიგში კარგად და თავი იგრძნოს კარგად. ნებისმიერი კომპეტენცია, რომელიც არ უნდა ავიღოთ, ნებისმიერი ამ რვათაგანი არის ორიენტირებული იმაზე, რომ ადამიანს ჰქონდეს სრული ბალანსი პროფესიასა და პიროვნულ განვითარებას შორის და მან თავი იგრძნოს კარგად საზოგადოებაში, ხო? როდესაც გვეუბნებიან, რომ თურმე აუცილებლად არის საჭირო, მე დამოუკიდებლად სწავლის უნარი მქონდეს, ვის გამოადგება ეს დამოუკიდებლად სწავლა თუ არა მე პირველ რიგში, ხო? მე როდესაც შემიძლია საკუთარი პროფესიული განვითარება დავგეგმო, ეს პირველ რიგში ჩემს კეთილდღეობაზეა ორიენტირებული. ციფრული კომპეტენცია რომ მქონდეს, ეს ჩემს კარგად ყოფნაზია ორიენტირებული, იმიტომ რომ ეს მე გამიადვილებს კომუნიკაციას და სხვადასხვა მიზნების განხორციელებას ყოველდღიურობაში. სამოქალაქო კომპეტენცია, როდესაც მე ტოლერანტი ვარ ადამიანის უფლებას პატივცემ, ვინ არის ყველაზე მეტად მოგებული? რა თქმა უნდა, რომ მე, იმიტომ რომ მე მშვიდი ვარ, მე სიყვარულით ვარ განსჭვალული ადამიანების მიმართ და მე ბედნიერი ვარ, ბედნიერი ადამიანები სხვა შეურაცხყოფას არაყენებენ მოგეხსენებათ, ხო? ანუ მთლიანად ეს ყველაფერი არის ადამიანის კეთილდღეობაზე ორიენტირებული და ვინაიდან ჩვენი დღევანდელი შეხვედრა HR ასოციაციის მიერ არის ორგანიზებული, რა თქმა უნდა ვიფიქრე იმაზე, რა სარგებელი შეიძლება ქონდეს ამას ადამიანური რესურსების მართვის მენეჯერებისთვის. ადამიანური რესურსების მართვის მენეჯერები და ზოგადად ხელმძღვანელი პირები ძირითადად, რა თქმა უნდა, სტაფის უკაცრავად ჟარგონზე თანამშრომლების პროფესიულ განვითარებაზე ზრუნავენ, ხო? და მათ უნდათ და ჭირდება და ეს სავსებით ნორმალურია და ლეგიტიმურია ადამიანები, რომლებიც კარგად შეასრულებენ სამუშაოს და ამაში დამსახურებულ გასამრჯელოს აიღებენ. მაგრამ ბატონო, ბოდიში, რა კადრი არის გაჭედი? მე ვერ ხედავთ. მე ხედავ გასაშემო მდგომარეობაში. ხო, უკაცრავად ალბათ დაბრუნდება ისევ კადრი. მე ჩემი ხმა თუ გესმით, თავი ეს არის. კი ბატონო. ძირითადი რესურსები იხარჯება პროფესიულ განვითარებაზე, ხო? მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ, თანამშრომელი რაძნელია მასთან მუშაობა, რომელსაც ინფორმაციის დამუშავების უნარი არ აქვს, ანუ წიგნიერება არ აქვს განვითარებული. ხომ წარმოგიდგენიათ, როგორი ძნელია მასთან მუშაობა? ან არის ძალიან არატოლერანტული და ადამიანის უფლებას პატივს არცევს. შეუძლებელია ასეთ ადამიანთან მუშაობა თითქმის ორგანიზაციაში, როგორი კარგი შემსრულებელიც არ უნდა იყოს ის. თუ კი ადამიანს მაგალითად არ აქვს
ის არ არის რეალიზებული და განუხორციელებელი ძალიან ბევრი იდეით დადის სამეწარმეო კომპეტენციაზე მაქვს მე ამ შემთხვევაში. საუბარი მუდმივად დამძიმებულია და მუდმივად განუხორციელებელი ოცნებები დადის და ის უბრალოდ უბედურია, ხო? და ასევე ძნელია მასთან მუშაობა. ანუ რომ დაუბრუნდე, რეალურად ეს ყველაფერი ჩვენ გვჭირდება ადამიანური რესურსების მართვის მიმართულებით, რომ გავითვალისწინოთ სტაფის, პერსონალის პროფესიული განვითარების სხვადასხვა ღონისძიებებში. ამიტომ ეწოდება ამას საკვანძო და გამჭოლი კომპეტენციები, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა მერაპროფესიის ვარ, დაწყებული იურისტი ვარ, ექიმი ვარ, მასწავლებელი ვარ, თუ აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის წარმომადგენელი ვარ, აი ეს კომპეტენციები ყველგან და ყველაფერში მჭირდება. ხო? ანუ რო შევაჯამო თქვენის ნებართვით, რეალურად საკვანძო კომპეტენციებს აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ჰუმანური იდეა თავის თავში, ეს არის ადამიანის კეთილდღეობა. კარგით, ომო, თუ შეიძლება გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. ახლა მე თქვენთან მაქვს ასეთი თხოვნა, ჭვალებში თუ შეიძლება დავალებ. აქ თქვენ ხედავთ სამ smiley-ს. ეს არის love, like, don't like, ხო? ვიცაც Facebook-ი ერთხელ მაინც გაუხსნია, იცნობ სამივე რას ნიშნავს. ერთი არის რომ მე რაღაცა მიყვარს, მეორე არის რომ მე მომწონს და მესამე არის ნუ მაინდამაინც ახლა ეს არ მომწონს რა, არ ვაგრძნობ მასთან ერთად თავს მაინდამაინც ჰარმონიულად. თქვენ მე ხა დაუბრუნდები ისე მომოს თხოვ წინა სლაიდზე გადავიდეთ და უბრალოდ ეს რატომ გაჩვენეთ? ეს 8 საკვანძო კომპეტენცია, რომელზეც ჩვენ უკვე თითქმის 1 საათი ვსაუბრობთ, მინდა რომ თქვენ თითოეული აი ამ სამი, ეს სამი smiley, ანუ მიყვარს, მომწონს და მაინდამაინც არ მომწონს, აი ეს კომპეტენციები არჩიოთ. ერთს მიანიჭოთ ის, რომ მე ეს მიყვარს, მეორე მომწონს და მესამე ეს ჩემი არ არის. ეს თუ შეიძლება რომ თქვენთვის გააკეთოთ, ანუ სამი კომპეტენცია აირჩიოთ ამ 8 საკვანძო კომპეტენციიდან, რომელია ძალიან თქვენი, აი ეს არის ის, აი ჩემია, მეორე მომწონს, მიყვარს და მესამე და მეც გაგიმხელთ მერე ჩემს განწყობას საკვანძო კომპეტენციების მიმართ. ორი წუთი გვეყოფა, მეტი არ არის საჭირო, ხო? ომო, ჩვენ შეგვიძლია ისავქნათ, დაუბრუნდეთ მიტინგის რეჟიმს თუ შეიძლება. მადლობა. ანუ მე გთხოვეთ, რომ თუ შეიძლება საკვანძო კომპეტენციებიდან სამს მიანიჭეთ თქო თქვენი ემოცია. და მე გეტყვით ახლა რატომ გჭირდება ეს. სანამ გავაგრძელებდეთ ამ მიმართულებას, რაც დავალება გთხოვეთ, რომ გაგაკეთებინათ, მაგრამ მე გეტყვით ჩემს განწყობას ამ საკვანძო კომპეტენციების მიმართ და შემდეგ გავხსნი, რატომ არის საჭირო მათი, ასე რომ ვთქვათ, შეფასება. თქვენ რომელიღაც საკვანძო კომპეტენციას დაუწერეთ smiley love, ანუ ეს მიყვარს, ეს ჩემია და ეს მე ძალიან ძალიან, ну აი გამეხარდა რომ დავინახე ამ საკვანძო კომპეტენციებს შორის, ხო? მეორეზე თქვით რომ მომწონს, მაგრამ მესამეზე თქვით რომ ნუ არ არის საჩემო, ხო? მე ძალიან მიყვარს, ძალიან ძალიან მიყვარს ციგნიერების კომპეტენცია. და ერთგვარი რაღაცა პატივისცემა მაქვს ამ კომპეტენციის მიმართ და რაღაცნაირი მოკრძალებაც კი, იმიტომ რომ ხვდები რომ ეს არის ყველაზე მთავარი, რომ იმისათვის რომ საერთოდ მქონდეს პრეტენზია კომპეტენტურობაზე, ხო? მეორე მიყვარს ნამდვილად და მომწონს მეწარმეობა და მესამე, რომელიც მაინდამაინც მე არ უგრძნობ თავს კარგად, გულახდილად რომ ვთქვა, ეს არის სამოქალაქო კომპეტენცია ერთი მარტივი მიზეზის გამო, მე არ მიყვარს საშინლად, არ მიყვარს პოლიტიკა. და სამოქალაქო კომპეტენცია გულისხმობს იმას, რომ თურმე მე პოლიტიკა უნდა მესმოდეს მინიმუმ. პოლიტიკური ცხოვრების შესახებ უნდა მქონდეს გარკვეული ინფორმაციები, ხო? აი ეს მესამე არის, რომელიც სულ ამბობ, რომ არა, არა, პოლიტიკაში მე ვერა, ხო? ვიღაცამ მიანიჭა რომელიღაცა კომპეტენცია სიყვარულის smiley. რომელი კომპეტენცია იყო, რომელსაც სიყვარულის smiley მიანიჭეთ?
სიგნიერება. ბატონო? სიგნიერება და კულტურული გამომხატველობა. თქვენ ძალიან შემოქმედებითი ადამიანი ხართ, ბატონო მანანა, ძალიან შემოქმედებითი. იგი ტექნოლოგიებიც რა თქმა უნდა მათემატიკური ციგნიერებაც რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა მაინც პირველი ეს წამოვიდა ეს ორი. კი ბატონო. კარგით. კიდევ თუ შეიძლება მე რა თქმა უნდა. ჩემთვის რასთანაც ყველაზე მეტად ახლოს ვწნობ და ეს სმაილი მიყვარს და უწერე არის პიროვნება ჩორისი სოციალური და დამოუკიდებელი სწავლის კომპეტენცია. ფიქრობ, რომ თითოული კომპეტენციის ამოსავალი წერტილი, რომ თითოული განვავითარო და ასე ვთქვათ, კომპეტენტური ვიყო და ვიზრუნო მათ დასწავლაზე მთელი ცხოვრების მანძილზე, სწორედ ეს ერთი კომპეტენცია მეხმარება ამ ყველაფერში და ეხმარება თითოეულ ადამიანს. სწორედ ამიტომ და ფიქრობ, რომ მეტნაკლებად ეს უნარი განვითარებული მაქვს, ალბათ ეს არის ასე ვთქვათ ის, რაც ყველაზე ახლოს არის ჩემთან. გასაგებია და ძალიან საინტერესოა სხვათა შორის. კი ბატონო, მადლობა. კიდევ მეგობრებო? Ну, პირველ რიგში, პიროვნება შორის სოციალური და დამოუკიდებელი სწავლის კომპეტენციას აუწერ მიყვარს, იმიტომ რომ რა როგორც ომარ მაგნიშა, მართლა აქედან მოდის ყველაფერი, საკუთარი თავის განვითარებიდან იწყება ყველაფერი. ასევე მეორე, ან იგივე მიყვარს დაუწერ ციგნიერებას. დანჩენი რამდენიმე მოვიწონე, მაგრამ აქ საქმე რაშია, ისიც იცით, არ მომწონს არც ერთი წარდამიწერია. ჩემს ეს სულ საინტერესო. აჰა, ოკეი, საინტერესოა. სხვათაშორის ახლა ვაპირებდი, რომ შემდეგი შეკითხვა დამესვა, რომელი კომპეტენცია არის, რომელიც აი ჩემი და პოლიტიკის არ იყოს, აი ნო. თქვენთან შეიძლება ესეთი მიუღებლობა არ დავარქმევდი, მაგრამ მაინც რაღაც ეს გარკვეულ კედელს გრძნობთ ამ კომპეტენციასთან, მაგრამ შეიძლება ეს ექსტრემალური გამოხატულება არ კონდეს, მაგრამ მაინც რომ გადაწყვიტეთ, რომ ეს მაინც არ არის საჩემო მაინდა მაინც. აი ეს უფრო საინტერესოა. ეს უფრო საინტერესოა ვიდრე love და like კომპეტენციები. ალბათ ტექნოლოგიური და საინჟინრო კომპეტენციები. აჰა, ოკეი. კი ბატონო, კარგია, კიდევ? ჩემსაც ალბათ ტექნოლოგიები და ერო. ბატონო? ჩემსაც ალბათ როგორც აღნიშნა ტექნოლოგიები და საინჟინრო კომპეტენციები ცოტა შორს არის. ჩემთვისაც ტექნოლოგიები და მწუხარ ამაზე ძალიან. კი ბატონო. ანალოგიურად ჩემთვისაც შორია. ნამდვილად. ჩემთვის მეწარმეობა, იმიტომ რომ ჩემი პროფესიიდან ძალიან შორს არის. რა პროფესიის ხარ თუ შეიძლება რომ გითხოთ? ექიმი ვარ. და პროფესიული. ექიმი ხარ? დია კოლეჯში ვასწავლი. აჰა. და სამეწარმეო კომპეტენცია თქვენი არ არის, ხო? აი ესეთი განცდა. რა ვიცი, აი არ მიზიდავს. ბევრჯერ დავაპირე ამ განხრით მიმართულებით წასვლა, მაგრამ ექიმობა ვერ დავთმე და მედიცინას ვერ უღალატ. დავანებე თავი. ქავატონ მარინა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ექიმ სამეწარმეო კომპეტენცია არ ჭირდება მაინდა მაინც? აა, სამეწარმეო როგორ გითხრათ, უფრო პრაქტიკოსი ექიმი ვარ მე, კლინიცისტი და უფრო აი სხვა მიმართულებით ვფიქრობ, რომ თავი ჩემთვის არის აი კომუნიკაცია, ადამიანებს შორის ურთიერთობა და ადამიანებთან დახმარება და რა ვიცი, ამ კუთხით არ უყურებ მე მედიცინას. ну შეიძლება ნაწილობრი მომწონს ძალიან ციფრული ტექნოლოგიები, კომპეტენციები, რაც კორონას პერიოდმა უფრო მეტად განმივითარა. აჰა. კი ბატონო. მეგობრებო, საკვანძო კომპეტენციების შეფასებას აქვს ერთი მთავარი მიზეზი. როდესაც თქვენ ეს კომპეტენციები თქვენს ეკრანზე თვალწინ ქონდათ და მის შეფასებაზე ფიქრობდით, ის კომპეტენციები, რომლებიც თქვენ შეაფასეთ ეგრეთ წოდებული love smile-ით, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს არის თქვენი ძლიერი მხარეები. ანუ ის კომპეტენციები, რომლებიც თქვენში ძალიან განსაკუთრებულ მიმღებლობას იწვევენ, ეს მიმართულება თქვენ განსაკუთრებით გაქვთ
განვითარებული. მაგრამ მეორეს მხრივ კომპეტენციები, რომლებიც თქვენში მაინდა მაინც დიდ სიმპათიებს არიწევდნენ, როგორც მაგალითად ქალბატონი მარინას შემთხვევაში იყო, სამეწარმეო კომპეტენცია და რამოდენიმე მსმენელი შემთხვევაში იყო მათემატიკური კომპეტენციები, ეს არის ზუსტად სიგნალი იმისა, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გვესაჭიროება განვითარება. ხო, ანუ რეალურად კომპეტენციების შეფასების დროს ჩვენ საკუთარი პროფესიული განვითარების გარკვეული მიმართულებები უკვე იდენტიფიცირებული გვაქვს. თუ კი დავშვათ, მე ვამბობ, რომ სამოქალაქო კომპეტენცია მე იმიტომ არ მიზიდავს მაინდამაინც, რომ რაღაც პოლიტიკის გარკვეულ პორციას ულუფას ხედავ და მე მაინდამაინც არ მომწონს, ეს არის სიგნალი ჩემთვის, რომ მე უნდა დავიწყო ამაზე ფიქრი, რომ ცოტა მეტი მესმოდეს ამ მიმართულებაზე და ამ სფეროზე. ვიდრედ მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და არ აქვს მნიშვნელობა რომ მე ქვეყანაში ვიცხოვრებ, მე აუცილებლად უნდა ვიცოდე როგორ არის პოლიტიკურად მოწყობილი ჩემი ქვეყანა, ან ის ქვეყანა სადაც ვცხოვრობ, იმისათვის რომ მე ვიყო სრულფასოვანი მოქალაქე, ხო? ამიტომ ისევე როგორც მე, ასევე თქვენ უკვე იცით იმის შესახებ, თქვენ გაქვთ უკვე ინფორმაცია იმის შესახებ, რა არის 21 საუკუნის საკვანძო კომპეტენციები, თქვენ უკვე იცით რომელია თქვენი ძლიერი მხარეები და ასევე იდენტიფიცირებული გაქვთ საით გჭირდებათ განვითარება იმისათვის, რომ პიროვნულად განვითარებული იყოთ და 21 საუკუნის მოთხოვნებს პასუხობდეთ. იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია არ დარჩეს მხოლოდ საუბრის თემად, მე თქვენ მოგიტანეთ ეს დოკუმენტი, რომელიც ამასობაში უკვე ქართულად არის ნათარგმნი და შეგიძლიათ თავად წაიკითხოთ და ნახოთ რამდენად მნიშვნელოვანი დოკუმენტია ის და რამდენად რამხელა მნიშვნელობას ანიჭებს რამოდენიმე წამყვანი ქვეყანა მოკლედ ამ კომპეტენციების განვითარებას და როდესაც თქვენ დაგეგმავთ ან საკუთარ ან თქვენი თანამშრომლების პიროვნულ თუ პროფესიულ განვითარებას ან სამსახურში აყვანას ან უბრალოდ ნებისმიერ ადამიანურ ურთიერთობებს, თქვენ უკვე გეცოდინებათ იმის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს კომპეტენციები იმისათვის, რომ ადამიანებთან და თანამშრომლებთან და ასე შემდეგ მოკლედ ნებისმიერ ადამიანთან კონდეთ ჰარმონიული ურთიერთობა და რას ითხოვს თქვენგან დღევანდელი სამყარო. ამიტომ მე აღმოსმინდავთ ხოლო რომ მოდი გავაზიაროთ თუ შეიძლება ის ლინკი, სადაც მე მაქვს დოკუმენტის წვდომა გექნებათ თქვენ, ანუ ლინკზე შეხვალ და პირდაპირ ნახავთ ამ დოკუმენტს, რომელიც შეგიძლია რომ ისახნა. ქვესნებართ ჩატში ჩავაგდებ. კი ბატონო. ანუ უფრო პრაქტიკული იქნება მისი დაკოპირება. კი ბატონო. შეგიძლია ლინკი ჩააგდო, მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგოთ, რომ საწინააღმდეგო რომ მთლიანად პრეზენტაციაც ჩააგდო და გაზია რომ სმენელებისთვის ძირითადად პრინციპში აი ამ ფორმატში სულ ეს არის, რაც შემიძლია გითხრათ, აი ძირითადი მიმართულება ამ კომპეტენციების შესახებ. სანამ ერთმანეთს დავემშვიდობებოდეთ, სიამოვნებით გავცემ თქვენს შეკითხვებს პასუხს, თუმცა თქვენ უკვე ხვდებით, რომ ეს არის ინფორმაცია, მხოლოდ აი ძირითადი ინფორმაცია და ამას აუცილებლად ჭირდება ჩაღრმავება, რომ ვიცოდეთ თითოეულ კომპეტენციის მიღწევის რა გზები არსებობს და როგორ შეგვიძლია თამამად ვიგრძნოთ თავი და არ შეგვეშინდეს იმისი, რომ ჩვენ ამ თანამედროვე გამოწვევებს და თანამედროვე სამყაროს სრულად პასუხობთ, ხო? მოკლედ, როგორც გითხარით, სიამოვნებით გავცემ თქვენ შეკითხვებს პასუხს თუ გეკნებათ და გისმენთ. ნინო, შენ პრინციპში ახსენე, რომ აღნიშნული კომპეტენციები მთელი ცხოვრების მანძილზე არის დასწავლადი და უნდა ვიზრუნოთ მის განვითარებაზე. ამ განვითარების ზრუნვისთვის პრინციპში ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ის ერთ-ერთი კომპეტენცია გქონდეს განვითარებული, რასაც თვით განვითარების უნარი ჰქვია. რამდენად შესაძლებელია, რომ ვთქვათ, ეს იყო ჩემი მოსაზრება, რომ პირველ რიგში ეს კომპეტენცია არის საჭირო, რადგან მე ეს შემდეგ სხვებზე ვიზრუნოთ. რამდენად მიზან შეწონილია, რომ ესე ვთქვათ, დავყოთ ეს კომპეტენციები თუ რომელზე შეიძლება ვიზრუნოთ ჯერ და რიგითობა, რომ ასე ვთქვათ, მივანიჭოთ. აბსოლუტურად სწორი შეკითხვა და სწორად გააზრებულია ეს ყველაფერი. ძალიან მარტივად გეტყვით, ეს არის გემოვნების საკითხი.
თითოეულმა თქვენთაგანმა თავის სიძლიერეც სხვადასხვა მიმართულება დაასახელა. მე მაგალითად თუ კი წიგნიერება ვთქვი, თქვენ პიროვნული და სოციალური უნარები თქვით, რაც შეიძლება მე ისე განვითარებული არ ამაქვს როგორც თქვენ. ვიღაცისთვის ინფორმაციული საკომუნიკაციო ტექნოლოგიებია ყველაზე ძლიერი. ანუ ეს არის პიროვნული გადაწყვეტილება. აქ ვერავინ ვერ ჩაერევა თქვენს პროფესიულ და პიროვნულ განვითარებაში, თქვენზე უკეთესად ვერავინ ვერ ჩაერევა, მეგობრებო. როდესაც თქვენ გიგეგმავენ თუ ასე მოხდა პროფესიულ განვითარებას, იქ აუცილებლად უნდა იყოს თქვენი გადაწყვეტილება ჩაქსოვილი. ზრდასრულთა განათლების ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის ის, რომ მე ვიყო მონაწილე, მინიმუმ მონაწილე საკუთარი პიროვნული და პროფესიული განვითარებისა, ხო? შესაბამისად, რომ დაუბრუნდე თქვენ შეკითხვას, ომო, ამ რვა კომპეტენციიდან რომელია პირველი და რომელია მეორე, ეს არის პიროვნებაზე დამოკიდებული. თუმცა აუცილებლად აღნიშნავდა თავიდანვე თქვი, რომ ნებისმიერი სხვა კომპეტენცია უბრალოდ გამორიცხულია ციგნიერების გარეშე. თუნდაც რომ გავაკეთო თვითშეფასება, ლოგიკური თვითშეფასება. აი ნახეთ თავს დასაწყისში გესაუბრეთ იმის შესახებ, რომ თვითშეფასება შეიძლება გავაკეთო პროფესიულ სტანდარტზე დაყრდნობით. თუ პროფესიაში სტანდარტი არ არის, მაშინ აი ამ პროფესიის ძალიან თვალსაჩინო წარმომადგენლის შედარება უნდა გავაკეთო, რომ აი გავიგო რა უნარების განვითარება მჭირდება, ხო? მაგრამ უნდა თქვა, უნდა პროფესიული სტანდარტი უფრო პრაქტიკულია. ხო, და მოკლედ არ გამებნას აზრი და დაუბრუნდები თქვენ შეკითხვას, რომ რომელი უნდა განვივითარო პირველად. პირველ რიგში რა თქმა უნდა აუცილებლად მჭირდება ციგნიერება, რომ მე ინფორმაციის მიღების, დამუშავების, გაცემის ზეპირად და წერილობით რა თქმა უნდა ორივენაირად, აი ეს უნარი მქონდეს განვითარებული და შემდეგ ეტაპზე უკვე რა თქმა უნდა შემიძლია რომ დავგეგმო საკუთარი პროფესიული და პიროვნული განვითარების დამოუკიდებლად დაგეგმის უნარი გამოვიმუშაო, ხო? ანუ პირველ ეტაპზე აუცილებლად ზეგნიერება გვჭირდება ამისთვის და შემდეგ უკვე ეს არის გემოვნების და გემოვნების საკითხი და ადამიანზე დამოკიდებული. პრინციპში შემდეგი შეკითხვაც თქვენის ნებართ, რადგან ჩვენ HR პროფესიონალთა ასოციაციას წარმოადგენთ და მათ ჯგუფებში გაზიარდება და ბევრი ბიზნეს წარმომადგენელი ნახავს ჩვენს ვიდეო ჩანაწერს. აი ბიზნესის კუთხითაც რო შევხედოთ, მარტივი ადამიანების განვითარების დაგეგმა ორგანიზაციაში მათი პროფესიების მიხედვით და პროფესიე კომპეტენტურობის შეფასება და შემდეგ განვითარება ამ მიმართულებით, როდესაც საუბრობთ, რომ ბიზნესმა უნდა იზრუნოს დასაქმებულთა განვითარებაზე და მათ შორის მათ პიროვნულ უნარჩვევებზე და სწორედ ამ კომპეტენციების განვითარებაზე. რამდენად სწორი არის, რომ შევაფასოთ ჩვენი დასაქმებულების, ასე ვთქვათ, კომპეტენციები და რამდენად შესაძლებელია და შემდეგ უკვე ინდივიდუალურად დაიგეგმოს მათი განვითარების გეგმა და დაისახოს ერთობლივი მიზნები. ერთი შედარებით მაგალითს მოგიყვანთ. მაგალითად, გერმანიაში განათლების სისტემაში მომუშავე ადამიანებისთვის წლების მანძილზე იგეგმებოდა პროფესიული განვითარების ტრენინგები ან სხვა ღონისძიებები. ტრენინგი არის ერთ-ერთი სახეობა, მაგრამ არა ერთადერთი მოგეხსენებათ. და სულ რამოდენიმე წლის წინ მე ჯერ კიდევ მაშინ გერმანიაში ვცხოვრობდი, როდესაც დაიწყო პიროვნული განვითარების ტრენინგები. ანუ პიროვნული განვითარების ტრენინგების დაწყება უკავშირდებოდა ზუსტად იმას, რომ პროფესიული განვითარების ტრენინგები საკმარისი არ არის იმისათვის, და ნუ ტრენინგები არა სხვადასხვა ღონისძიებები. საკმარისი არ არის იმისათვის მხოლოდ რომ ჩვენ პროდუქტიული მუშახელი მივიღოთ. პროდუქტიული მუშახელი შეიძლება მაინდამაინც მომხიბვლელად არ ჟღერს ამ შემთხვევაში, მაგრამ რეალურად საუბარი რაზეა. საუბარია იმაზე, რომ ადამიანი თავისი სამუშაოდან და რასაც ასრულებს, იქედან იღებდეს სიამოვნებას, იმიტომ რომ ადამიანი თუ ამას სიამოვნებით არაკეთებს, შესაბამისად ისიც ის პროდუქტიული ვერ არის, ხო? ანუ რისი თქმა მინდა, რომ თუ კი ორგანიზაცია გეგმავს თანამშრომლების შეფასებას მხოლოდ პროფესიული კუთხით მხოლოდ და ამ მიმართულებით ეხმარება მათ განვითარებაში, შესაძლებელია ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები გამორჩეს და მეცაც გეტყვით, შეიძლება ბევრი ღონისძიება უბრალოდ ფუჭი იყოს და ბევრი რესურსი დაიხარჯოს და სულ სხვა მიმართულებით ჭირდებოდეს ადამიანებს დახმარება, მოდი ესე ვთქვათ, ხო? მაგალითად,
ტოლერანტობის მიმართულებით, ადამიანის უფლებათა დაცვის პედაგოგიკა სულ რამოდენიმე წელიწადია რაც არსებობს. რატომ? იმიტომ რომ იძულებულები გავხდით ბჭყალებში ვიტყვი განათლების სპეციალისტები, ხლა მეც განათლების სპეციალისტების სიაში მოვიაზრებ ჩემ თავს, ხო? რომ სასკოლო ასაკიდანვე დაგვეწყო იმაზე ფიქრი და შრომა, რომ ადამიანები ტოლერანტულები გაიზარდონ და სხვა ადამიანებს პატივისცენ. ხო? ანუ იმისი თქმა მინდა, რომ განვითარება მხოლოდ პროფესიული არის ერთი კომპონენტი, მაგრამ ის შედეგს არ იძლევა თუ მეორე კომპონენტიც არ ახლავს თან და პიროვნული განვითარების ღონისძიებები იგეგმება ზუსტად აი ამ საკვანძო კომპეტენციებზე დაყრდნობით, რომელიც დღეს გაგაცანით და ადამიანების შეფასება, სტაფის შეფასება, პიროვნული განვითარების საჭიროებების მიხედვით ეს კიდე მთელი ფილოსოფიაა და მთელი კვლევის მეთოდოლოგიაა, რომელიც არსებობს და რომელსაც იყენებენ ორგანიზაციები იმისთვის, რომ ზუსტად მიხვდნენ რა მიმართულებით ეს საჭიროებათ იქ დასაქმებულ ადამიანებს პიროვნული განვითარების ღონისძიებები. მადლობა, ძალიან დასაფიქრებელი ამბავია, იმიტომ რომ პიროვნებას ზრდის არა მარტო ოჯახის აღმზრდელი დაწესებულება, არამედ გარემო, ქვეყანა, სადაც ცხოვრობს, რამდენად სამართლებრივი ცნობიერება, იგივე სამოქალაქო თვითშეგნება და ახლა რა ფიქრობ ჩემთვის, რომ ძალიან ბევრ ადგილას გვიჭირს და ამიტომაც უპრიანია დაწყებითი საფეხურიდან დაიწყოს აი ამ კომპეტენციების გარკვეული დოზით შეტანა და ასეც არის. ეროვნულ სასწავლო გეგმაში კი ბატონო მოგეხსენებათ, რომ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ეს უკვე იმპლემენტირებულია და სხვადასხვა სასწავლო საგნები სასწავლო გეგმებში ეს უკვე ჩადებულია. კი, ეს ჩვენ შვილებს იმედია მოუწევთ, როდესაც ჩვენ ხელები იქნებიან, მაგრამ ნახეთ, შემთხვევით არ ქვია ამ დოკუმენტს მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლის საკვანძო კომპეტენციები. ანუ ეს შესაძლებელია და ალბათ ასეც იქნება, რომ ეს ამ თაობას ამისი ცოდნა და უნარები და დამოკიდებულებები მოყვება, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ სამიზნე, ანუ ბავშვები არ არიან მხოლოდ სამიზნე, ზრდასრულები არიან ასევე სამიზნე და ზრდასრულებთან დამეთანხმებით გაცილებით უფრო ძნელია ამაზე მუშაობა და ამ მიმართულებით აზროვნების შეცვლა, მოდი ესე ვთქვათ, ვიდრე სასკოლო ასაკის მოსწავლეებთან, ხო? ეს დავუმატებთ, გაბატონებთ ფერის დებატით, აი როგორც კოლეჯის დირექტორი, როდესაც ეს მოდულური სისტემები ინერგებოდა, იქ იყო ზოგადი მოდული, რასაც ერქვა კომუნიკაცია და ინტერპერსონალური ურთიერთობები, რა და ყოველთვის აპროტესტები, აი თავიდანვე, აი მეთქი რა თუნდა ეს ხო ოჯახიდან ხდება, სკოლიდან ხდება, ჩვენთან რომ ვა უკვე კოლეჯში უკვე ჩამოყალიბებულია უნივერსიტეტის სტუდენტია, უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია, მაგრამ აი სიღრმისეულად რო ჩაუგრომავდით და მე თვითონაც რო ვესწრები ამ ლექციებს, როდესაც პედაგოგია და იმდენად საინტერესო რომ მართლა რომ ეს უნდა ისწავლებოდეს სკოლიდან. იმიტომ რომ ხდება პიროვნების ჩამოყალიბება. ეს არ არის კომუნიკაცია ელემენტარულად, რომ ქუჩაში ვიღაცას მიესალმები და მოიკითხავ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ კომუნიკაციის გაგეგება და კომუნიკაციის გესმის, ხო? იმდენი როლური თამაშები არის, იმდენად აი თვითონ შენი თავი რო წარმოიდგინო დირექტორი ხარ, შემდეგ ამისა ვიღაც გასაუბრებაზე მოდის, HR-ის პოზიციაზე გეხარ და იმდენი რაღაცები ისწავლე, რომ მართლაც თუ კი ეს მოხდება, რომ სკოლიდან დაიწყება კომპეტენციების შეძენა, ეს იქნება ფანტასტიკური, იმიტომ რომ შემდგარი პიროვნებები გვეყოლება იქ უცას ყველა დაამთავრებენ. რა დაგეთახა? ბატონო, ეს ლაივშია ძნელი თორე, იმიტირებულ თამაშებში ბევრად მარტივი. აბა, ნუ ამას მას კარელოში საკმაოდ რთულია განხორციელება. მაგრამ ამისი სწავლება მიმდინარეობს და სულ სხვა კომპეტენციების პრობლემები ხდებიან, როცა უკვე ამთავრებენ და იმიტომაც არის, რომ მეორე როცა მიდიან დამსახურებიდან ჯერ კურს დამთავრებულები უკვე მათ არ უჭირთ მათ საერთო ენის გამონახვა და ნუ რა თქმა უნდა პროფესიონალები არიან და ის პროფესიონალები და ადამიანური ურთიერთობებიც აქვს და ის კომუნიკაციის უნარიც აქვს, როგორ უნდა ესაუბრო, როგორ უნდა შეავსო თუნდაც იგივე სივის შეხება, როგორ უნდა მოხდეს და ასე შემდეგ, თავის თავს ასწავლიან ყველაფერს და ეს საკმაოდ კარგი რამ არის და მე მივესალმები ხოლმე. და მაგოთ გადაგეთვლინო კიდევ ერთხელ ისეთი საინტერესო თემისათვის, რომელიც დღეს წარმოგვიდგინეთ და მოხარული ვიქნებით, თუკი მომავალშიც იქნება ყოველთვის დავესწრები, იმიტომ ძალიან ბევრი მომწები იყო პირადად ჩემთვის. რა დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად ასეა. მადლობა, მეგობრებო, ძალიან დიდი იმედია, რომ საინტერესო იყო თქვენთვის, რაღაც ახალი გაიგეთ იმის შესახებ, რაზეც ინფორმაცია აქამდე არ ქონდათ.
თუ კი დამატებით შემდეგ, როდესაც მოურჩებით ამ ჩვენ დღევანდელ ვებინარს, თუ კი კიდევ გექნებათ ინფორმაციაზე წვდომის სურვილი, რა თქმა უნდა შეგიძლიათ მომწეროთ, ამონებით კი პასუხებთ და როგორც დასაწყისში აღნიშნე, ეს რეალურად არის ძალიან ძალიან ღრმა თემა, ჩვენ ახლა უბრალოდ ჩათვალეთ, რომ აი ზედაპირზე გადავიხედეთ, რა ხდებოდა ამ საკვანძო კომპეტენციების მიმართულებით. მე ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა აუცილებლად ომოს, იმიტომ რომ ესეთი მხარდამჭერია ჩემი, გარდა იმისა, რომ ჩემი საუკეთესო მეგობარია. სერგოს მინდა უდიდესი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ძალიან კეთილშობილური წამოწყება აქვს და მინდა რომ ბევრი წარმატება კონდეს მას მთელი სული და გული და თითოეულ თქვენთაგან სასიამოვნო იყო ჩემთვის თქვენთან ყოფნა. ძალიან დიდი მადლობა. Да гисурвет пиронул да профессионал ძალიან მაგარ ზრდ. Огромное спасибо, Кабатоно Нино. ხშირად ვისმენ თქვენ ვებინარებს და ძალიან მომწონს ლაივში. მადლობა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, Кабатоно Нино. მიუხედავად იმისა, რომ ეს ამ კომპეტენციის ახება, ასე ვთქვათ, ჩემთვის დიდი სიახლე არ არის, თქვენ აბსოლუტურად სხვა კუთხით დამანახეთ და მე ცოტა არ იყოს ჩამაფიქრეთ ახლა. ასე ვთქვათ, უფრო შედეგის მომცემი იქნება, მე ამას კიდე კარგად გავიაზრებ, როგორ დავნერგოთ კარგად პრაქტიკაში და კოლეჯში. თუმცა რაღაცა დაწილობრივ დაწყებული მაქვს კოლეჯში, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული პერსონალის განვითარება და რაღაც გზები ახლა დავინახე, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. ხარია, მადლობა. ნინო, დიდი მადლობა მინდა გითხრა კიდევ ერთხელ შენი დროისთვის და ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემისთვის, რომ გაგვიზიარე და კიდევ ერთხელ დაგვაფიქრე. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მეტნაკლებად ეს ინფორმაცია და თითოეული შეიძლება სულ ყოფილა და არ ვიცოდით, თუმცა კომპეტენციების მნიშვნელობაზე ასე თუ ისე წარმოდგენა გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია და დავფიქრეთ ამ ყველაფერზე და რაც არის მეწარმეობის კომპეტენცია, ფრთები შევასხათ უკვე ამ კომპეტენციების განვითარებას და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ბიზნესმა გაითვალისწინოს და HR-ები იქნებიან ეს სხვადასხვა ბიზნეს წარმომადგენლები იზრუნონ ამ კომპეტენციების განვითარებაში ბიზნესის და ორგანიზაციის წარმატებას. საწუხაროდ ჩვენ სკოლიდან არ გქონდა იმის ფუფუნება, რომ გარემოს და საზოგადოებას ეზრუნა ჩვენთან ერთად და ვისაც აქვს ის უნარი, რომ თვით განვითარების უნარი ასეთმა ადამიანებმა მეტნაკლებად მოახერხეს. თუმცა დღეს ბიზნესის როლი ძალიან დიდია ამ ყველაფერში და იმედი ვთქვათ, რომ საერთო ძალებით შეგვიძლია, რომ უკეთესები გავხდეთ და განვითაროთ ეს კომპეტენციები. კი ბატონო, მადლობა ომო, ძალიან დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა თითოეულ დამსწრეს და გელოდებით შემდეგ სამშაბათ ძალიან საინტერესო თემით. თათია ტურაშვილი გვეყოლება. შემოგიერთდები აუცილებლად. დროებით. დიდი მადლობა, კარგი გამარჯობა. წარმატებები.